მოგესალმებით ვიფასოთელი მაყურებლო. Დღეს არის ამშაფათი, მალე დაიწყება გადაცემა, რომელსაც ქვია მთელი შუადღე, მაგრამ ტრადიციისამებრ მანამდე იქნება ლედი კარატე ფილმი. Ara, იქნება საინფორმაციო გამოშვება Nino Vardosanidze-თან ერთად. Თხოვთ Nino. მოგესალმები შალვა, გაგაცნობთ პირველი საათისთვის განვითარებულ მოვლენებს. Vicepremierul Gheorghe Margvelashvilma s-a zgâriat gadmoțevastan, dacă aș fi rebit comentarii gaket, am isi gadmart, e bitis arab, i rebit zid sada dvanși časlas, radgam zgavsi, tipis PR akciebi, holot helșe ușlis diplomatiuri corpus, da, am sakit his mogoareba, sagareu sakmeta sa ministros prerogativa. Mi-ar va pere pro, ragața ușe de gopi ar acție, bit ferișa ușa lui diplomatiul corpus. Pirul Rixi, ce în ma ferișul plebam, taurobam, ca să zboară să ne diplomatiul corpus, spui da pe misia cea aia, tot s-a procesat și Rogulski a misa ciro eba gahdeba, me bune privat, ca da ucau și să bam isna bidje, și tahme bit, pirul Rixi, hemzvanul obastan, da, asebe diplomatiul corpus. Საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე გმობს 27 მაის რუსეთის ფედერაციის მიერ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის სოფელ დიცსა და დვანში საოკუპაციო ხაზის გადმოწევისა და ამ ხაზის გასწვრივ მართლმხართების გავლების ფაქტს და აცხადებს, რომ მომხდარის გამო სრული პასუხისმგებლობა ეკისრება ოკუპანტ სახელმწიფოს რუსეთის ფედერაციას, რომელიც კვლავ აგრძელებს საერთაშორისო სამართლებრივი ნორმების დარღვევით საქართველოს ტერიტორიის სამხედრო ოკუპაციას. კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ჟენევის თუ სხვა ფორმატში მიმდინარე საქართველოს რუსეთის პარაკებების ფონზე ამგვარი პროვოკაციების საფრთხი შემცველია სამშვიდობო პროცესის სტაბილურად წარმართვისათვის. ზემოთქმულიდან გამომდინარე, საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე მოუწოდებს საერთაშორისო თანამეგობრობას მოახდინოს რეაგირება მომხდარ ფაქტზე. მოუწოდებს ოკუპანტ ძალას შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება და მოუწოდებს ასევე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს და ყველა შესაბამის უწყებას საქართველოს პარლამენტთან შეთანხმებით გააქტიუროს მუშაობა საზღვარგარეთ საქართველოს წარმომადგენლობების მეშვეობით მომხდარ ფაქტზე საერთაშორისო თანამეგობრობის ინფორმირებულობის მიზნით. David აღმაშენებლის ეროვნული თავდაცვის აკადემია 20 წლის იუბილეს აღნიშნავს. Საზეიმო ღონისძიებას საქართველოს საპრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, დიპლომატები და მთავრობის წარმომადგენლები ესწრებიან. გორიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნინო ბერძენიშვილი ჩაგორთება. ნინო, გისმენთ. Diah, David აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემიის 20 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამართული საიუბილეო ღონისძიება უკვე დასრულებულია. საიუბილეო ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, თავდაცვის მინისტრის მოადგილეები, გენერალური შტაბის ხელმძღვანელობა და საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსი ესწრებოდა. პრეზიდენტმა თავის სიტყვით გამოსვლაში 2008 წლის აგვისტოს ომში და ასევე სამშვიდობო მისიებში ქართველი ჯარისკაცების გაწეულ ღვაწლზე ისაუბრა. Საიუბილეო ღონისძიებასთან ერთად ასევე მოხდა ესე იგი კურსდამთავრებულთათვის დიპლომების გადაცემა. კონკრეტულად ავიაციის კურსდამთავრებულები 5 თვის განმავლობაში გადიოდნენ მომზადებას და თვითონ მათგანმა აიღო შესაბამისი სამხედრო დიპლომი. Madlova Goridan, ეს იყო Nino Berdzenishvili. Naționalul მოძრაობა Vano Merabeshvilis გათავისუფლების მოთხოვნით აქციებს იწყებს. Აქციები საქართველოს რეგიონებში საოლქო პროკურატურის შენობებთან გაიმართება. Აქციების გამართვის ფაქტს საქართველოს პარლამენტის დეპუტატები განსხვავებულად აფასებენ.
თავარი საკითხი ამ ხელისუფლებისათვის ნაცვლად პირობების შესრულებისა იყო ადამიანების წინააღმდეგ პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ ბრძოლა. ამის პირველი მაგალითი იყო ბაჩუა ხალაიეს დაკავება, რომელიც უკვე 7 თვე მიმდინარეობდა პროცესები ზუსტად ანალოგიური და ზუსტად ერთაეგივე. თავარი ამაქცება არ მიიღო სასამართლოს ზეწოლის ფორმა, მაგრამ ვეჭობ, რომ ის ამ ფორმაში გადაიზარდოს და რა თქმა უნდა თვითონ მოქალაქეს, რომელიც თვლის, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრი არის უკანონო პატიმარი, შეუძლია თავისი აზრი გამოხატოს, თუმცა უკანონო პატიმრობასთან დაკავშირებით გაცილებით მეტი არგუმენტები ეცეჭირა და მეტი პიცებული. Დაკავებულია საქართველოს ბანკის ექსპრეს ცენტრის ძარცვაში ეჭმიტანილი პირი და მისი თანამზრახველი. ეჭმიტანილი 27 მაის საღამოს 9 საათზე თამარ მეფის გამზირზე. საქართველოს ბანკის ექსპრეს ცენტრის ფილიალში შეიჭრა იარაღის მუქარი დიდი თანხა. 11,757 ლარი, 3,740 ევრო და 13,958 ამერიკული დოლარი გაიტაცა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სამართალდამცველებმა ისინი რესტორან ტიფლიში აიყვანეს. ბრალდებული სახლის ჩხრეკისას ნიშნობთკიცებად სრული თანხა ამოღებული. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნული ბანკის მომსახურე, კერძო დაცვის სამსახურ ალგანის თანამშრომელი, მომხდარ დანაშაულში ბრალდებულის თანამზრახველი იყო. ორივე ბრალდებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გამოძიება ყაჩაღობის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც 8-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Arasamtarobo organizaciis qopili politpatimrebi adamianis uplebebisatvis tamjdomarem sakartvelos iustitsiis umagles sabchoshi tsevrobis kandidata Zaur Gurgenidze tsaradgina. Nana Kakabadzis ganchadebi Zaur Gurgenidze profesionalia da tsarmatebis shemtkhovashi is aktivurad imushavebs iustitsiis umagles sabchos ganvitarebistvis. Tavad iustitsiis sabchos tsevrobis kandidati ambobs rom is qvelanairad etsdeba sasamartlos damouqidebobis da miukerzveblobisatvis brzoli sakmeshi iustitsiis sabcho kmedit instrumentat gadaikses. Mosamartleta konferentsia 9 ივნის განმარტება. წარდგენის მთავარი მიზანი იყო, რომ ის ცვლილებების მოლოდინი, რომელიც უნდა მოხდეს სასამართლოში, ბატონიზაური თავის დროზე 97 წელში ღებულობდა სასამართლო რეფორმაში მონაწილეობას, თუ როგორი ეფექტური იყო ეს მეორე საკითხია, მაგრამ მოლოდინი იმისა და სურვილი იმისა, რომ სასამართლოები გამხდარიყო დამოუკიდებელი. ზაური ამ პროცესში ძალიან აქტიურად იყო ჩართული. ყოველთვის გავაკეთებებისათვის, რომ სასამართლოში ისე როგორც ეს ცივი ქვეყნებშია, იყოს დამოუკიდებლობა, სასამართლო არ იყოს არავის ყურმოჭრილი მონა, არც მარცხნიდან, არც მარჯვნიდან, იგი იყოს ემსახურებოდეს სიმართლეს, სამართლიანობას, კანონს და ის ნიჰილიზმი, რომელიც ჯერჯერობით სამწუხაროდ ყოველთვის არის ჩვენ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენის თვალსაზრისით. დღეს ხო ახალი ამბებით 2 საათზე დაბრუნდებით, მანამდე კი ცხელი შუადღე ჩვენს ეთერში. დაიწყო ლედი კარატე, ძვირფასოთელი მაყურებლებო, რა მოხდა, რა, რა, ცუდი კინო იყო ლედი კარატე? გადასარევი ფილმი იყო, თუმცა მანამდე მივესალმებით მე და ქეთიც მაყურებელს, დღეს სამშაბათია. მოგესალმებით, ეთერშია ცხელი შუადღე ქეთი კეკელიასთან, შალვა რამიშვილთან და ნატა მაყოლაშვილთან ერთად. აბა, ვინ იქნება დღეს ჩვენი ლედი კარატეს სტუმრები? მე მოვიწვე მოდელი კრისტი ღიფშიძე და ჯიპას პროფესორი სანდრო ასეთიანი. და თემა გვაქვს პროფილის ფოტო და ზოგადად სოციალური ქსელები და ფეისბუქი. ანუ კრისტი როგორც მომხმარებელი და ის როგორც მკვლევარი. კრისტი ძალიან აქტიური წევრი ფეისბუქში და ძალიან ხშირად ცვლის ფოტოებს, ამატებს და პროფილის ფოტოსაც. და როგორ ახსნის ამას ფსიქოლოგი? არა, კრისტი იმითაც ცვლის, რომ მოდელია და ყოველთვის. და მისი პროფესიაც ეს არის. ყოველთვის იღებს ახალ ფოტოს, ხშირად იღებს და ნუ ცვლის ახლა. და არა, ჩვეულებრივი ფოტოებია პროფესიონალურად გადაღებული. მე მაგალითად რომ დავაყენე ჩემი პროფილის ფოტო დაახლოებით 3 წლის წინ, მას მე არ შემიცვლა. არ შეგიცვლეს? რას ნიშნავს ეს? ხო, აი კიდე ერთი კითხვა რომელსაც დავუსვა. მე მსაყვედურობენ ხოლმე რომ ძალიან ხშირად ცვლი ფოტოს და რატო? ესეც ალბათ რაღაცა ხასიათი. მაგრამ აი ბოლო რაღაც სამი კვირა არ შემიცვლია მაგალითად. ესე 5 დღეში, 6 დღეში ერთხელ ცვლი. აზე ხარ გვანცა როგორ არ მენდობა. ჩემი სტუმრებიო აქ მიზიანო და რამე ისეთი არ თქვაო და პირდაპირ ეთერში მეუნება მაგას. ანუ პირდაპირ ეთერში მაგ როგორ ას ვიტყვი. წავიდნენ დამთავრდება გადაცემა და მერე ვიტყვი ყველაფერს. გვანცა და დამთავრდება გადაცემა, წავალენ ყველანი გაჩერდება კამერა და მე ვილაპარაკებ. როგორც თქვენ და ბარტა რაზე გაქვს ეჭვირო, რა სიტყვი? არის გიჟი გადარეული გონი ვარ ხალხს, ხო? თქვენ ასეთ სტამბეთი რა? არა, ამ დროს ეს არის სხვაჩანა, სხვანაირი შალვა. კარგი. აი, არის სპეციალო, ასე ჩვენ გვეუბნება. რა შეიძლება ჩემს თემას ჩვენ საუბრობთ დღეს, ჩვენ და ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. სტუდიაში ძალიან ბევრი ადამიანი მოვა, ძალიან ბევრი 4 ფეხა მეგობართან ერთად. ვეტერინარი კაკო რუაძე, ჟურნალისტი ლულუ ხიანი, ლუსი გრეისთან ერთად, ანუ ეს მისი კატა და შემოგვიერთება რეჟისტორი გიონ გელაძე ლულუს ლაბრადორთან ერთად. ლულუს კატა, ლუსი გრეი. ლუსი გრეი?
Chem gatsem. Asta trebuie atiravit. Rajisis gata, ahor, arvit, arvit. Nu mai gatsem. Chem labradorul da ca. Foarte șuris ძალიან საინტერესო ისტორია ძაღლებთან და გინდოდა ბავშვობაში ძაღლი, ხო? ძალიან მინდოდა მთელი ბავშვობა ძაღლი მყოლოდა და ყველანაირად ვემზადებოდი. ამისთვის მქონდა მენიუ, რომელიც მაცივარზე მქონდა გამოკრული, მქონდა ნაყიდი სავარცხელი, სხვადასხვა ინვენტარი და წინასწარ მიყიდე შამპუნიც კი, რომელსაც ვადა გაუვიდა და ძაღლი კი არ მიყიდეს და შამპუნი გადავარდა. Chem gatsemis tu, chemi natili stumrebi arian. Kaha Bainder, Baindura, Shuli, Kopil, Pinasta, Ministri, Da, am nevoie să-mi uiți, TV Sami Rogadis, da, raunda, baton ca has, televizia și mangas, rad cum unda gavar, pe sultul dacă și manam de uiți tot kedels. Neta Muruanidze, Maureba, istoria din tema, stricit, ce ni s-a informat, ce gama și bada, itzko, kargi, saču, kariga, guiketes, rusebma, sau ce mai sot, ochak, magrebi, aria, narșeiz, leba, pirda, pirguit, hra, raundat. Are ca dreba am hlă imperias. Mă șent cu ida, videos gaușe, rogorico, rogorico, în aher modeli, bicevi, sopel dici, situații, gamu sa pleva, dar pasuhez dicele. Mă gușind del tema scava grzele, plali moroșki na cer, stiehat, pehsat smlizgan, da mama cacizgan, ertida i give ginda. Unda i cos naturaluri, magari, confortul da arts te botezi. Tu gigala, da, mașin, sezonul rad gamu. Gușind del tem, șen tem, da gamu. Gușind del tem, da grzele. Potom i da vaci un hax. Kidă un zăr, zmai, da, foto. Iura mi-a știut, mă, gada, bui, oameni. Salut, mă, tu s-a cutat ritavi gaizi. Ce-n dau ce-a gra. S-a interesat foto, arasă. Ce-n ta nertat gada, rebuli foto, ce-i ce-n guaxos. Ai, ha, vertițul, ce-n guaxos, aha. Hai, ce-i să-i. Es mela. Es lalia. Ai, es kidă me. Ai, kidă. Ai, el. Agar, marto me oare se. Ai, moze mi mere. Ai, video gau, șoa. Video. Ce-a dat video? Mara nu, nișan W, aher modelul, s-a gorcut obian, s-a plăpiș. Mașin gamecuri, da, hlavc, mundebici, cu ea nicalei, cu ea ce mi-a coprist de data.
Cădăm rugur picroben, da, revzi, analizul că te veți în astea în șople, bine? Caluri poste beginda. Vigiala, da. Gardele. Isera cargiarom, uhari besi garderobi, max, racea uicio problema, mai în smac, smoțile, politavi. Au, argui, da, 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 da. Că ideea este, Gheorghe Gianelli, de țărs, velas reclamidan. Hot profesion, șalo, urat rabit momismine. Hot profesionaluri, șehebac, nis salonis, donis, gluftmas. Ești velas reclamidan arist. Parto, biceb ma vergavi, că tu cogone bice grehartă. Fira peri vergavi. Ike, anu, rugau și pro traga modis. Nu, ragaț, reclamă. Cogone bice greb copilart. Profesionat, tu șe grehebi, gali hteba, gluvit. Gluvit ma. Medzihat, profesionat, uehebodi. Aruci, tam ne dau interese. A gluvit, tu ara este mas. Холод професионалури шехеба книс салонис донис глутмас მე ახო რაღაც რთული თანწყობილი თუ ქვეწყობილი დილი მეორეოდა მაგრამ ბოლოს მე მოვერიე რად მინდოდა ვერიტყვი მეორეოდა კაცო რას უწევდი გააფრთებულ წინააღმდეგობასო და ღიმილის ტიშანი დილი როცა გერევა ალბათ უნდა დანებდე დილი როცა გერევა უნდა დანებდე და დაიძინო საერთოდ ძილზე კარგი არაფერი არ არის რა მე მიძინე ადრე და ადრე ვიღვიძე თქვენ მე გვია ადრე რას გulis ხობს ნუ აი მაგალითად 8-ზე ფეხზე ვარ უკვე და 8-ზე იძინებ 12 პირველ ხო მეც ასე ვარ 8 საათიანი ძილი არის საუკეთესო იმისთვის რომ მეორე დღეს იგრძნო თავი კარგად მე ვიცი რომ 9 საათია არა 8 არის მინიმალური და კიდევ რა ვიცი ცი რომ ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია 2-3 საათისთვის აუცილებლად უნდა იყოს ესე 9 ძილში. არა, ჯანმრთელობისთვის და სახისკანისთვის ზოგადად ძალიან კარგია თუ 9 საათზე დაიძინებ და ის მონაკვეთი 12 პირველ საათამდე თუ გეძინება არის იდეალური ვარიანტი. ხო, კარგი. რა ყველაფერი კანს აუცილებელი. რა ყველაფერი კანს უნდა დაუკავშირო და თვას. კარგიობა ძალიან მნიშვნელოვანია კანს. დაგუჭერე ხო მორჩეთ, გადავიდეთ სტუმრებზე, ხო? Cărți, tu poți să le magurăbli, ce nu cu viitorul tău să cumperi să te cădelze, e clar că doar de bistumere, că cădelze, ba, ce nu îți cheltuiești o dată, pauzi și mă de că așa bai îndurășuli și mă va. Da, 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 Echla, ucle, ușabatidan, anu, paralelul, tu arsa zuga de obrug, sa-ți se vzi asupra sau ce ușa multe lupalatis prezidenti, da, ar TV Samis, generalul directorii, ucle, ești cu ira. Cargi, mod de ha, ca dau hedot, tu ești șomit biografie, tu ești finansist, ha, ho? Finansist, ar zirtat, că zirtat se acunoam, finansist. Ide garda, garda. Finansuri, manageri, manageri, sanem gafto, budeți, că tu șoba, da, uite, media și oricele mușau de prime time, prime mașini, sagento, prime time, mereu cu agarul mușau ea. Prime time este. Sage la șutan. A, romățos. Es, tot cum tu rămâi, tot cum ți rămâi, tot cum ți rămâi, Economicul gamușeau și redactorii erau. Ho, asta e bine. Mete gamușeau, media și mușeau, mi s-a arătat. Sahem, ți-a fost scriden, nu. Deci, tu ești. Ise, scoame, te gamă să le bani, nu-ți mai arăți potențial. Nu, pinase și carga de recuvânt. Pinase și ce? Sat, Adam Ian, nebi, ori tipa de copii, nu-i tian, marketing is manager, mi-e ori pinasuri manager. Marketing is manager, puls harjos, estrapuian, pinasuri manager, și mote biari, da, arda harjo e un nebi. Da, ori urtier, da, pe risipul filosofia și ori, si badeba business, sorry. E da, clar, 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 clar. Mere, ai, asta e pinasuri manageri. Asetikați, rato mi dihat televizia, rato gapt, rato gonia, tot televizia gama givat. Nu picrop in televizia, sa televizia ca că te văd sminda, storos ci de bam, pine se viște la economic și codna, in toros, cu atât marto jurnalistica are bune bruia televizia, are ia se vei mi sagni codna, am șut hoa și ambiția are, ma că zogadi tipii sta gansa cu trăit politica ze orientire bune televizia și cu nazi, picrop tu pro accente bi avut cu economica ze, social ursa ki trebuie da business, ta ahlo bi trogit hrat, alba te rbega su promete ucure, psa cartolo și nu Bloomberg și dar tu nacili magra, ta ahlo bi tam tipii televizia ze, sau bari, nu mă stic neba, cu schuili rat ca unde nu se bi nacili, ta am iscardau, picrop, sacma programe bi conde, su cu concretuat, ce mă cuvede biti tu nacilo bruim acelui casartobit, iseu da iset focusit economica ze business, social ursa. Culacta troi la baraco ceile, ba? Irat ca unde. Când am avut data biržis indexul de economie a zărit dauți cu la parakii. Chiar dacă asta nu este de exemplu bagajiste, pentru a este clar și în sacru. Ai ca da, cum tigiu exemplu am avut asta cu la parakii. Timp toro, ara profesional cu la parakii.
იღებთ ჩემს შენიშნას? რა ვიცი, თუ დრო მექნება და უფრო მეტად შეიძლება დაგარწმუნოთ ხო? სხვა დაკეთებით, იცით ადგეუნებით, არის ეგეთია ჭირო, ეს ტელევიზია შეიძლება იყოს პოლიტიკური თამაშის რაღაც ნაწილი. ეგეთია ჭირო გამოიქვენ, თუ ნებისმიერი ტელევიზია რომელიც საქართველოს აქამდე იხსნებოდა, იყო პოლიტიკური თამაშის ნაწილი. ხომ მეთანხმებით? გეთანხმებით. და ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რატომ არ არის ეს ასე. ესე იგი, თქვენ ფულის გაკეთება გინდათ საქართველოს ტელევიზიით? ბიზნესის ამის თქო, რა თქმა უნდა. და რა მოცულობის ინვესტიცია უნდა დახარჯოთ ტელევიზიაზე? დაახლოებით ახლა არსებული ანუ ბაზის გარდა რაც ჭირდება, მას ჭირდება დაახლოებით 9 მილიონი დოლარის ინვესტიცია თვითონ ტელევიზიას. ტელევიზიას გასაახლებლად, ბაზის გასაახლებლად, ერთზერადი კაპიტალი ასე ვთქვათ, უხეშად ვთქვათ, არა პირველთვის ცოტაა ძალიან. არა, არსებული ბაზა ახლა რაც ქონდა. არ არის გაძარცული და დაგემოწამული. არა, მათ შორის არ აღმოჩნდა. გასაგებია. ეს ნუ სასეამო სურპრიზი იყო. არის იქ საკმაოდ დაუშვათ იგივე 17 ეკიპაჟზე არის გათვლილი და ნუ ახლა ეს ტექნიკური დეტალები გასაგებია, გასაგებია, ხო. ამის ხელშეულება, ასე ვთქვათ, რომ მოვიდეს, ნუ იქ სტუდიების გაკეთება უნდა მოხდეს, ფუნებრივია, უნდა მომზადდეს ახალი შეფუთვა, უნდა გაკეთდეს არქივი და ასე შემდეგ. ანუ მთლიანობაში ეს კაპიტალური ხარჯები არის დაახლოებით 9 მილიონი დოლარს. და ხარჯი, შენახვის ხარჯი? შენახვის ხარჯი ზუსტ ციფრს გეტყვით, დაახლოებით, ასე ვთქვათ, საოპერაციო ხარჯი არის 177000 ლარი. ეს წმინდათ კადრების თქვენ ტელევიზიას აკეთებთ დაწმული ხო? ჩვენ ხო ვაკეთებთ აი კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუშვა. ანუ ჩვენი აქცენტი ამ შემთხვევაში არ არის ყოველფრის და ყოველფრის გაშუქება. ფორმატი გაქვთ კონკრეტული? ფორმატი გაქვთ. ანუ თქვენ გიდათ გააკეთოთ სამ ქმიანი ნიუსების Bloomberg TV და ასე შემდეგ. RBK ეგ რუსეთშია, კარგი. ანუ თქვენ გაქვთ, ვიცით, ფორმატირებული ტელევიზია, მაუწყებლობა ალბათ გაქვთ, რაც არის საერთო მაუწყებლობა. და საკაბელოებშიც ხარ ჩართული, საოპერაციო ხარჯი გაქვთ ეს ბრეიკ ივენზე 3 წელი ალბათ, ხო? კი, დასჭირდება ყველა შეხება. 3 წელი, სწორად თქვი. კარგით. ეხლა მითხარით, თქვენ სარეკლამო ბაზარი რამდენია საქართველოში, იცით? სარეკლამო ბაზარი დაახლოებით წარმოდგენა მაქვს, თუმცა ამ შემთხვევაში 50 მილიონია. არ ვფიქრობთ იმას, რომ თავიდანვე ტელევიზია შეძლებს საკუთარი შემოსავლების მობილიზებას. 3 წელი მაგითო გაქვთ. ხო, მაგითო გაქვთ. ანუ თავიდანვე, რა თქმა უნდა, ტელევიზიას დასჭირდება სუბსიდირება იმისათვის, რომ შემდგომში მან უკვე შეძლოს სარეკლამო ბაზარზე შეღწევადობა. ამიტომ ეს ჩვენთვის, ეს თქვათ, აქტუალური თემა ამ წუთას ბუნებრივი არ არის და ვერ იქნება ვერანაირად. ჯერჯერობით მას დასჭირდება, ეს თქვათ, სახსრებით აფინანსება იმისთვის, რომ მან უკვე შემდგომში შეძლოს. თქვენ გაქვთ წარმოდგენა, რა ხელა არის საქმიანი გადაცემების რეიტინგი? ძალიან დაბალი. ანუ თქვენ გაქვთ ამბიცია, რომ ისეც გააკეთებთ, როგორც ხები ვერაკეთებენ? იაა, მე მგონი ამბიციის ცუდი კონცეფცია. არა, არა, რა თქმა უნდა, მეგრელი. ჩვენთან რაც არისო, შალო, ანუ რეალურად რო ვთქვათ, ხო, ჩვენთან ტელევიზიებს მაგალითად რუსთავიოს ჰქონდა საათ ყოველ დღე და მე მგონი შაბათზე გადაიტანეს გოგიჩაიშვილის გადაცემა. გოგიჩაიშვილის გადაცემა. მეცხრეზეც არის, რა. მეცხრეზეც დაიწყო შველიძის 1 საათიანი და თუ არ ვწდები, კაპიტალის აღდგენას აპირებენ პირველ არხზე. მაგრამ ეს ყველაფერი არის თვითონ გადაცემის დონეზე, ანუ ის ვერასოდეს ვერ შექმნიდა და უშუალოდ იმ მაყურებლის მუდმივ სეგმენტს, რომელსაც შეიძლება ეს აინტერესებდეს. როდესაც ეს თქვათ მიწოდება, ანუ წმინდათ ეკონომიკურად რო წარმოვიდგინოთ, რა არ ხდება იმ დოზით, რა დოზითაც შეიძლება ის სეგმენტი საერთოდ რენდბაში დაინტერესდეს, ბუნებრივი ამ სეგმენტის მუდმივი მაყურებელიც არ გაჩნდება. ჩვენ გვინდა საკმაოდ საინტერესო, ეს თქვათ, გავაკეთოთ კრებული ინფორმაციის, რომელიც არ იქნება მხოლოდ შრალი ბიზნესი, პირობითად ჭონი ამ გაზარდა, ასე ვთქვათ, წარმოების მოცულობა, ეს გლეხ შეიძლება ძალიან ნაკლებად აინტერესებდეს. არამედ გვინდა, ასე ვთქვათ, შუა ადამიანზე მოახდინოთ ფოკუსირება, რომელიც ძალიან ცოტა საქართველოში, რომელიც ძალიან ცოტა, და რომელიც შუა ადამიანზე იღებს ინტერნეტიდან გაზეთებიდან და ასე, ანუ ამის საშუალო ფენა არ მიგულის ხმა, მიგულის ხმა, საშუალო სტატისტიკური, არა, შუა ერთი კონკრეტული შუა ადამიანი, რომელიც დგას, ასე ვთქვათ, უღატაკესა და უმდიდრეს ფენა შორის, ასე ვთქვათ, აიქიდან დავიწყოთ და შემდგომში ინტერესები გაფართოვდეს. ანუ რა აწუხებს დღეს კონკრეტულად ოჯახს და უშუალოდ მისი სოციალური საკითხების გაშუქება, მისი ეკონომიკური საკითხების გაშუქება, მასზე მორგებული. და სწორად ლაპარაკობთ, მაგრამ რა არის ის სატელევიზიო ფიშკა, რაც აიძულებს მაყურებელს გადმორთოს თქვენ აღზე? თქვენ ხომ ძალიან კარგად გესმით. თუ გნებავთ, კიდევ ერთხელ გეტყვით, მაგრამ ალბათ გაიკითხეთ, რომ არ არის საკმარისი თემების სიდიადე და ისახო, რომ ამას ხო ხალხი გუყურებს. ამედ უნდა გააკეთოთ კარგად ყურებადი, კარგი კარწინგიანი, კარგი კადრების, საინტერესო კადრების კონე. მით უმეტეს, როცა ლაპარაკობთ ეკონომიკურ ჟურნალისტიკაზე, საქართველოში ასეთი თითქმის არ არსებობს. საქართველოში ხო იცით როგორი ჟურნალისტები არიან? არ არსებობს. შესაბამისად, უნდა მოიწიოთ ეკონომიკური სფეროდან ისეთ სპეციალისტები, რომელსაც ლაპარაკი შეუძლიათ. შეუძლიათ. ეგეთი სპეციალისტები, რომლებიც ეკონომიკურ სფეროში ლაპარაკის შეუძლიათ და კეთებას ფულს აკეთებენ, ხო ხდებით? იმას უნდა უთხარო, შენ სადაც ფულს აკეთებ, იმას დრო
trohopulia, tro, agarda utunda, mod ce mtani la bara geoda, ramnes muncemo, getcuista. Aset patara sa operatio hartu verga aketet. Ho, anu, kamati verga moguia, imaze rats me zustat ise aukor go chenari kwa, anu sirtulebe akro zalen bevria, bunebruia. Maram gadalakhva. Kasagebia, ara, menam gekmagat ragats. Ki, menam duat aremak, imis ambitsia khe pirdapir gatobro 3 tsilis tauzets ki me gaqhtebi Anerbeka an Bloomberg-es gamoritskhulia sakartvelos pirobebshi. Sheuzlebeli. Interesi aras. Bazaria mtsire interesi aras. Interesi roms arsebobdes 4 milion nakhvrian kveqanashi tavis emigrantebits ro davamatot. 100000 katsi geqoleba maqureba maksimum. Ho, 1 milionis ro davamatot. Shemdeg bunebruvi am dones ver mekhida. Rtuli aris. Ubralot kidev ertkhel vtkvat ro nisha realurat ეს ერთი ნიშა რაც იყო. გაქვთ სოციალური კვლევა ჩატარებული რამდენია ნიშა ასეთი ადამიანები? Ნუ აი რაც თქვენ ციფრი თქვით, სავარაუდოდ ეს არის ის რაც კი მეც ესე მეგონი. ხო, თქვათ ურებადობას, მაგრამ ამასთანავე ჩვენ ფიქრობთ გავაზავოთ ძალიან საინტერესო გადაცემებით, უკვე არა ნიუსებით. Ნუ არის მაგალითად ერთ-ერთი ხა კომერციულ საიდუმლოებას გავამშავდეთ, მაგრამ დირექტორი ვარ. საინტერესოა. ხო, აი მაგალითად საკონტროლო შესყიდვა პირობითად პროდუქტების ეს გადაცემა ძალიან პოპულარულია რუსეთში. Მიდიხარ ფარული კამერით ყიდულობთ რაღაცას და იჭერთ ადამიანს იქ. Არა, არ ვიჭერთ. ჩვენ ვერ დავიჭერთ, თუ დაიჭერენ არ ვიცი, მაგრამ ეს თემა დღეს მაგათაც სამომხმარებლო პროდუქცია იქნება თუ ბანკების რეალური საპროცენტო განაკვეთი განსხვავებით რეკლამისგან, რასაც ძახიან და ამ შემდეგ არის ყოველი ოჯახისთვის აბსოლუტურად საჭირო. ამას ყოლა ანუ სეგმენტის გაზრდას, რასაც ესე ვთქვათ, თქვენი ძახი შევეცდები, სწორედ აი ამ სპეციალური ტარგეტი. მაგრამ ესე ძალიან ახლოს არის იმ ფორმატთან, რომელიც თქვენ. კი, ანუ ჩვენ შევისწრებით, რომ ფორმატს არ გავცდეთ. დაშფანდური და არა, არა, რა თქმა უნდა, კომედია არ იქნება. ანუ ვეცდებით, რომ ფორმატს არ გავცდეთ, ანუ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ის რომ აკეთიქით ცოტათი გავწელოთ საიმისოთ, რომ ცოტა უფრო მეტი სეგმენტი ჩავხვდეთ ჩვენ საყურებლად, ამას ნამდვილად გავაკეთებთ. ანუ პროგრამებით ეს უკვე დაბალანსება ძირითადად მოხდება ამ მიმართულებით. უხეშად რომ დავთვალოთ, რამდენიმე მილიონ დოლარზე გადის ეს ინვესტიცია, რომელიც თქვენ უნდა ჩადოთ. ვინცი ფულია, საიდუმლო თუ არ არის? ჩემი პარტნიორები არიან, წარმოდგენილი არიან კიდევ. ჩემი ამწუთას, ჩემი კონკრეტული თანხა ძალიან მცირეა, ძირითადად ჩემი, ასე ვთქვათ, წილობრივი მონაწილეობა, ეს არის მენეჯმენტის წილი. მენეჯერის წილი. მე ვარ და 9%-ს ფლობ, ძირითადად აქ არის წარმოდგენილი ლაშა ჩხენკელი, დავით ჟავია და მათი კაპიტალი. ვინ არის ეს? ჩვენ ორივე არის. არა, თვათ უცნობი არ იქნება. არა, შეიძლება ხო ვერუსები, ბიზნესმენები არიან. ბიზნესმენები არიან, კი, ორივე მშენებლობაშია, საკმაოდ დიდი ობიექტებია. საქართველოში. საქართველოში, რუსე მათ შორის ერთ-ერთი უკრაინაში. რა საინტერესო, ანუ პირველად იქნება ესეთ პრეცედენტი, რომ ფულს არა ვინმე ძალიან მდიდარი ადამიანი, არამედ საშუალო, ხო, ნუ მდიდარი, მაგრამ ოლიგარქი დონეზე ასული ადამიანი არდებს და მზადარის რომ რამოდენიმე მილიონი დოლარი დოლარი 3 წლის განმავლობაში ჩადოს. არა უთანდა. საქართველოს სატელევიზიო ბაზარში. ეს მართლაც ძალიან უცნაურია. რისკები იცით რა თქმა უნდა. რისკები რა თქმა უნდა, კი, რისკები. იმიტომ რომ ეს ისეთი ბაზარია, რომ რისკები ჩვენც ვიცით. რა არა, შეღწევა ძალიან ადვილია ამ ბაზარზე რეალურად, რო თქვათ, ანუ თვალს ეს რომ უამრავი კონკურენტია ინტერნეტშიც. ეს ბაზარი ხო მარტო ეს არ არის, რომ თქვა ტელევიზიები შორის არის კონკურენცია. არა, რა თქმა უნდა. არის ძალიან მზარდი კონკურენცია ინტერნეტის მხრიდან, იგივე არის რადიო, რომელიც კონკურენციას უწევს, არის გაზეთები ასე შემდეგ. კი, დღეს მან დაბალი სეგმენტი უკავია ზოგადად მედია. სივრცეში, მაგრამ ინტერნეტი პირობითად ძალიან მზარდია ხო. კი, კი. შეერთებულ შტატებში რამდენადაც ვიცი, რეკლამის ძალიან დიდი წილი ყოველწლიურად მიემართება სწორედ ინტერნეტ სივრცეში და ეს წილი იზრდება და საქართველოში ესე იქნება. და საქართველოში როგორც ჩანს მიმდინარეობა ესე იქნება, თუმცა ის იმას არ ნიშნავს, რომ 20 წელიწადში თქვენ ტელევიზიას ვეღარ ვიხილავთ, ანუ ესე ვთქვათ, იგივე სწორი მარკეტინგი და საინტერესოა, ანუ ჩვენ თუ გამოგივიდათ და მეთქმა აქნას რომ გამოგივიდათ, ჩვენ იქნებით მონსტრენი, თუ როგორ შეიძლება გაკეთდეს ძალიან დაბალ ხარჯიანი, მე პირდაპირ ვიტყვი ტელევიზიისთვის, ეს არის კაპიკები, რა თქმა უნდა, დაასახელეთ 180000 ლარი თუ რამდენი? საოპერაციო სახელფასო 100000 დოლარი თვეში, ხო? დაახლოებით ეს არის ძალიან ცირე. არა მარტო სახელფასო, იქ თქვენ ბევრი სხვა ხარჯიც გექნებათ იმაზე, ანაკლები. იმაზე არ ნაკლები, ეს ხარჯი. გადამცემები, მანქანები, ყველაფერი. ანძა ასე შემდეგ, ხო? ხო, ეს ძალიან დიდი ხარჯია, მაგრამ ა პოლიტიკურად არ ანგაჟებული. არა, აი პოლიტიკაზეა ზუსტად მინდა რომ ესეც ანუ იგივე ბლუმბერგი პოლიტიკას რა თქმა უნდა ვერცდება, ანუ სწორედ ეს არის რომ გაცდება. როდესაც პირობითად ქვეყანაში ხდება რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, მაგალითად არჩევნები, ხო? თავისთავად პირველ ნიუსად ის მაინც გადის, მაგრამ თუ არის ასე ვთქვათ მიმდინარე პოლიტიკური ნიუსები, რასაც ყველა სხვა ტელევიზია აშუქებს, ჩვენთვის არის მეორე ხარისხოვანი. ანუ ჩვენ წინა პლანზე რეალურად გამოყავს ეკონომიკური, სოციალური საკითხები, ბიზნეს საკითხები და შემდგომ. მაშინ ესეთ კითხვას დაგისვათ. თვითონ სოფხედელობით
ეს მემარჯვენე ტელევიზია იქნება? ეს ბაზრის არა, პირდაპირ კი პასუხებთ, რომ არა. პროკავშირებსაც არა, ცალსე ხე პასუხს გაქცევ ამაზე, იმიტომ რომ ტელევიზია თუ იქნება მემარჯვენე, მე ამას უყურებ კიდე სწორედ გამიგეთ ბიზნესის კუთხით. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ მაყურებელს მივაწოდო ის პროდუქტი, რაც მან სჭირდება და უნდა რომ იყიდოს. ეს არის ტელევიზიის, ასე ვთქვათ, კომერციულ საწყისებზე დგომი ტელევიზიის, ალბათ დავეთახოთ, თავარი პოსტულატი. ეხლა მე რა განწყობა მაქვს ის ჩემთვის და შესაძლოა მე შემიძლია ვიჯდე ოთახში და გადავთო იმ არხზე, რა განწყობაც მე მაქვს და შევიქნა კარგი გუნება განწყობა. ანუ ის რომ ასე ვთქვათ, შენ რაღაცა ასე ვთქვათ პოლიტიკური იდეოლოგია გაატარე, გამორიცხული. თუმცა ერთსაც გეტყვით რომ დღეს მემარჯვენეობით მემარცხენეობა რეალურად საქართველოს მოსახლეობის კაცებს ნაკლებად აწუხებთ ეკონომიკაში თუ ავიღებთ წმინდათ ეკონომიკას. არა, რატო? მაგალითს გეტყვით, მაგალითად როგორ გააშუქებდა თქვენი აზრი, თქვენი ტელევიზია შრომის კოდექსს? შრომის კოდექსს ძალიან კარგი მაგალითი, იმიტომ რომ საკანდელიზესთან შეხვედრით და მოვდივარ ახლა. შრომის კოდექსს გაცილებით იმაზე მეტი ხმაური მოყვა, ვიდრე ხმაური შეიძლება და ყოფილიყო. სავაჭრო პალატაში ჩვენ ძალიან ბევრი ქონდა საუბარი. შრომის კოდექსი რო გავყოთ, ორი ტიპის ბენეფიცი არის ყავს, ასე ვთქვათ. ერთი არის მცირე და საშუალო ბიზნესი, მეორე მსხვილი ბიზნესი. ანუ ჩვენი მთავარი სატკივარი ხო პირობითად სახელმწიფოს თავის საზრუნავი არის, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს არ დააწოს რაიმე ზედმეტი ტვირთი, ან რაც აქვს იმის გასაგი განთავისუფლებას. აქ პირდაპირ გეტყვით დაუფარავად, ალბათ პირდაპირ ამას ეთერში, დიდი სხვაობა შრომით ახალ კოდექსს არ შეუტანა. ანუ ფაქტობრივი რეალური მდგომარეობა რაც არის, 15 კაციან კოლექტივში თქვენ თუ დამისახელებთ რომელიმე კოლექტივს, სადაც დირექტორი შეუძლია ასე ერთ დღეში ვიღაცა სამსხურიდან გააგდოს, ეს ისე არ ხდება. იქ ყალიბდება იმდენად მძლავრი არაფორმალური სოციალური ურთიერთობები, რომ ასე ვთქვათ, მე შენ არ თუ კოლექტივი დიდია, თუ კოლექტივი დიდია, და ამ შემთხვევაში, ანუ შევთანხმდეთ, რომ ცირე და საშუალო, ასე ვთქვათ, ბიზნესზე, რომელიც ყველაზე უფრო ფაქიზია, აქ დიდი სხვაობა ფაქტიურს მივიწევთ. არა, მე გეტყვით რა პრობლემაა, თავარი. კოლექტივი დიდია, გეტყვით, ახლა მე მოგახსენებ, თუ კოლექტივი დიდია, მათთვის ეს წარმოშობს, შესაძლებელია წარმოშოს, ასე ვთქვათ, დამატებითი ტვირთი და სიმძიმეები. თუმცა პირველდელ ვარიანტთან შედარებით, რაც იყო შეტანილი პარლამენტში, მეორე ვარიანტში ყველაზე მძიმე, ასე ვთქვათ, მუხლები რაც იყო ჩადებული, იყო ვადიანი ხელშეკრულების. აი, ეს არის ყველაზე მოიგო ეს მაგათი სეზონური. მე კონკრეტულად მაქვს ტურ ოპერატორი კომპანია, ასე ვთქვათ, ნუ სულ ხუთი კაცი მუშაობს და მაგათად თუშეთში ვქირაობთ ორი თვით სასტუმროს. ორი თვით მუშაობს თუშეთში, კი. ორი თვით მუშაობს სასტუმრო, მე არ მუშაობს. იმიტომ რომ გზა არ არის. ხო, გზა არ არის და ნუ გზაც რომ იყოს, ცუდი ამინდია, ძალიან ცუდი ამინდია. 10 თვე დახურულია, ხო? ეხლა მე რომ ვიღაცა მამიკრძალოს, რომ შენ არ უნდა დაუდო 2 თვიანი კონტრაქტი და დაუდო 12 თვიანი კონტრაქტი, მაშინ როდესაც ეს კონკრეტული თუშეთის სასტუმრო 12 ადგილიანია, ძლივს გადის break even-ზე. ეს იქიდან პრაქტიკულად მოგება იმდენად არჩება, თუმცა ჩვენ გვაწყობს, იმიტომ რომ ქსელი გვაქვს და თქვათ ერთმანეთში ვაბალანსებთ. ну მე იმას დავხურავდი ელემენტარულად რა, მაგრამ ეს ცვლილებები შევიდა და ეს თქვათ ვადიანი ხელშეკრულებები დაიშვა, იქნებ ჩამონათვალია რა შეიძლება ვადიანი ხელშეკრულებს დაშვება. ამდენად ამ ეტაპზე, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე რამე წარმოვთანაც მქონდა საუბარი, ისეთი ხა ვაიუშველებელი და საყურელი. თქვენი აზრით რატო არ აქტიურობს ქართული ბიზნესი, ელოდება რაღაც მითითებას და ასე შემდეგ, ფული რატო არ იდება? უთაკებიდან რატო არ გამოაქვს ფული? ახან ესე თქვათ, უშუალოდ საუბრობთ, მითითებას იყვნენ მიჩეულები გარკვეულ. ხო, არა, ხალია, არ არის ხა ეს მითითება, მაგრამ და არიან ცოტა გაუკვეულობაში. ხო, აი როგორ არის, ხა ადამიანის მენტალიტეტის ცვლილებას დრო სჭირდება, ხა ესე იმას ვიზავთ, რომ ერთ დღეში ხა იმან რაღაცა დაიწყოს. დღეს კი ის გრძნობს, რომ გაცილებით დაუშვათ არავინ არ არის. ლიბერალური გარემოა, ხო. ხელში არ ურტყავს, აქ კი არ ჩადო, იქ ჩადეთ, მაგრამ დრო უნდა ერთი პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მაინც ეს არის. მეორე ჩემი აზრით უბრალოდ ხდება, ასე ვთქვათ, თვითონ როგორ ვთქვა, რესტრუქტურიზაცია ბიზნესის შიგნით. და მაგალითად იყვნენ აწყობილი იყო პოლიტიკურ კონიუნქტურაზე და შესაბამისად ხდება, კი, აი ტენდერებზე რო ვთქვა, ხო, ხა ტენდერები, ვთქვა, არცხად ტენდერები გამოცხადებულია, ხა მე თუ ვაკეთებ ხოლმე მონიტორინგს, საკმაოდ დიდი და ნორმალიასთანაც ჰქონდა მუშაობა, რომ ჩვენ თვითონაც უგზავნიდით ბიზნესმენებს რა ტენდერები უნდა ჩატარებულიყო და ტენდერები ტარდება უბრალოდ მანდაც ის არის, რომ იმ პოლიტიკურ კონიუნქტურაზე მორგებული კომპანიები რეალურად დღეს ამოვარდნენ სახელმწიფო ტენდერები და დარიღია ტენდერი თავისუფალი ზეწოლების გარეშე. ის ვიც უნდა მოემზადოს, ნუ ეს
tenderesas mozadeba sjirdeba ik zinastarone kondes davs khashekloba karertan ars tanas ames drounda anu praktikulat dges biznesi mimdinareobs ai am tipis gada psikhologiuri problema upro aris psikhologiuri problema chero birja kondes indeksevi daetsemoda albat kho zalsakhat ki albat ese ikneboda mara chven birja kide ditkhas verga ikneba imdro samiso sididis mskhuli biznesi ara gvak upro kho svat amaze gavena ai tundas nato produktebs ekha me uqureb daetsa zalyan benzinis pasi imtoro monopoli agar ari monopolist companiei puli agar aqt sheilba gakotnen kidevats da es marja gaishala diversifizira moqta marja priana chven magalitat ert-ert pirveli mat gadatsemot fikrobt igive nautobze ro anu es khomudmevi tema da rato xteba kho ekha ar vitsi tu aris sashveloba drois formati amis moqolit ekha chven tas dirdetat chemudi sokaris satsvave kho romelits ari azerbaijanshi orjer upro iapi realurat igive zarat chventan iqideba ikas vtkat orjer upro iapia realurat ratom ari kholot sokaris satsvave imtoro ro sakarteloshi euro 3 standardi shemoghebuli ar ari es vtkat risi shemoghebats absolutat normaluria gatsvelo ubrod meris benzini ver gaiqideba kho ver gaiqideba sokaris benzini gaiqideba upro iapat evropuli matchoris albat rominuli benzini kha me zustat tetrebs andvat vori getqit kha amdo inspektsionist tunza tu ase gagrdzeldeba sakme sheilba daikros sokaris mouzevs minimum am shemtkhovashi sokaris azinadgo mart arferi sokaris problemebia khamdas me vitsi ekho mouzevs ase vtkat fasebis ჩამოწევა ხა მოდით პირდაპირ ვთქვათ ბელეკანში თუ ღირს 93-ით ნაკლები ბელეკნიდან ლაგოდეხში რო ღირს 210 რა ტრანსპორტირებს ძირი ხარჯებს ო არც ისე ხა იქაც იბეგრება შიგნით ხა ეგრეც არ არის რომ არ იბეგრებოდეს არა ფორმალურად ეს იბეგრება არაფერს და მაინც ფასი ნაკლები ანუ უნდა შეიძლება შემცირდეს კიდევაც უბრალოდ ჩემი აზრით არის ეს ფსიქოლოგიური პრობლემა ბარიერი რომ ხალხ ფული მუთაკებში აქვს ჯერ კიდევ ცოტა ვისაც აქ 100 200 300 მილიონი არა ბანკებში ცუდებს ბანკებში ცუდებს და არა ბანკებში ხო ნახეთ რომ არ შემცირებულა და პირიქით ის დისკენ მის ანუ რას ნიშნავს რომ ხარჯვა კი არ ხდება ასე ვთქვათ ინვესტირება კი არ ხდება ხდება დაგროვება დაგროვება გასაგები ნახა მაინდურაშვილი იყო ჩვენგანაც მსტუმარი მე გისურვებ წარმატებებს დიდი მადლობა როგორც თქვენ ახსენით აზრი აქვს ასეთ ტელევიზიას მაგრამ ძალიან მურტალ საქმეში ხარ შეიძლება ითქვას იმიტომ რომ ფული ცოტაა, შემოსავლები ცოტაა, არის თუ გასავალი, არის ნერვები შლა ამან ეთერში, რა თქვა, იმან რა თქვა, რა ეჭვი აქვს, ვიზე აქვს, ამას მიიღებ იმის ნაცნობი ყოფილა და იმისი გუნდის არ იყოს და ასე შემდეგ. ხო ხტებით არა? ყველა სამსახურში ესეა. არა, ყველა სამსახურში ტელევიზია განსაკუთრებულად გლიაოზნის საქმეა, როიცი. მაგას ნენელა გავიგებ. აი ხოლმე გეუნებით პირდაპირ. ამიტომ დადიღავდი. დიდი მადლობა კახა ბაინდურაშვილი იყო ჩვენგან ცემის თუმარი, შემდეგ თუმარს ველოდებით პაუზის შემდეგ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მუსიკოსი ზაზა მიმინოშვილი არ ჩვენგან ცემსტუმერ მოგესალმებით ზაზა მე ვიხსენებ შორეულ 2002 წელს 202 კეთდებოდა მაშინ და თუ გახსოვთ იყო კონცერტი და ჩვენ ამ ახლა დაბადებულ ტელევიზიაში ამ კონცერტს უშვებდით და უშვებდით ჩვენც მოგწონდა და ხახსაც მოგწონდა გახსოვს ეს ძალიან სერიოზულად დაგვეხმარეთ ეს იყო საოცარი პიარი ჩვენთვის სულეთ მოულოდნელი და მართლაც ფართო მაყურებელმა გაგვიცნო ძალიან. ვილაპარაკოთ მუსიკაზე ჯერ. რა ჟანრში მოღვაწეობთ? ანუ ეს არის რაღაც ჟანრების გასაყარი, ხო? ერთ ჟანს ვერ დაარქმა, ხო? დაქვია თქვენ ჟანს. სწრაფად და მსუბუქად რო გიპასუხო, ვეძებთ კარგ მუსიკას ყველგან. შემდეგ უკვე იწყება უკვე ისეთი პროფესიონალური დაყოფა. როდესაც ტოვებდით აქაურობას ჩვენ ჯგუფით დროებით და ძალიან მალე დაბრუნებას ვაპირებდით, წავდით იმ სამყაროში, რომელშიც ჩვენ მუსიკას ჯაზს უძახდით და ამ დროს გითხრეს, რომ არა ჯაზი არ არის, ერთ-ერთი კონცერტის შემდეგ უცოდ მომბზენდეთ ქალბატონი და გითხრა, უძახით რა ჯაზს, ეს ხომ კარგი მუსიკაა. აჰა, ჯასთან შედარება. ესე იგი რაღაც წარმოგენა ფიუჟენ რაღაც. ამის შემდეგ მივხვდით, რომ რომელიღაც თაროზე უნდა აღმოჩენილიყავით. ძალიან რთული პროცესი. ესე იგი ის პერიოდი იყო, როდესაც ეძებდა ჯაზის თავის გზას. ამ დროს იქნებოდა რაღაც ესეთი ცნებები, როგორც ეთნოჯაზი, თქვათ, ან მსოფლიო მუსიკა, world music. და მოგვით ეს თაროები მაინდა-მაინც ვერ ლაგდებოდა. და ეხლაც დაულაგებელი ეკ ნაწილი, ესე რომ ჩვენ გადავწყვიტეთ გამოვყოფოდით ამ ყველაფერს.
Da, Iberu Caucasiul stili da varcuit. Man, Robert Musicos, minga kitho, da, ce-mi zic, ați lept ca gadiții. Man, zalim, șlovania, zguaris, da, ce-am. Etnicuri națiili, anu, is motive, is narrativi, romelici, muzica sa acus, romelici, sau cu nevismanzi, zecrevismanzi, zecamustili gag, da, am, cu el a pris. Ise aranjireva da ise gaketeba ro dasavleli mohvareblistvis misagebi iqos kho ftebi anu shen unda gadmosze sheni ideebi ise ro im samqaroshi im muzikalu samqaroshi es iqos ძალიან უცხო არა მისაღები. Ამას როგორ ახერხებ? Და ეს საზღვარია, ამ საზღვრის დაჭერა ზუსტად ძალიან რთული. როგორც კი გადააბიჯებ და ბალანსს დაკარგავ. ნაცნობს და უცნობს შორის, მოულოდნელს და მოსალოდნელს შორის. ვარდები ერთ-ერთ პრობლემაში. ესე იგი, ხდები მარგინალური. კი. Amitom ის უბრალოდ ბეწვის ხიძზე სიარულს გავს და ძალიან შევეჩვიეთ ამას. უკვე ძალიან დიდი ხანი გავიდა და უკვე მართლაც ვისწავლეთ როგორ უნდა გააკეთო ეს. აქ იმდენად რთულია, თუნდაც ეთნო, ამ რა იგულისხმება ამ ეთნოს ქვეშ. Რა არის ეთნიკური, არის თუ არა, დავშოთ ამერიკული მუსიკა, ჯაზი. ჯაზი? რა თქმა უნდა, ერთი დიდი მუსიკოსის ნათქვამს მოვიყვან უბრალოდ არგუმენტად, ეს არის ერთ-ერთი დემონდელობისაც წამყვანი ბასისტი იონას ჰელბორგი, რომელმაც გააცნო თავისთავად ჯონ მაკლაფლინთან მუშაობისას, მას ამუშავა ესეთი სიტყვა, შვედია წარმოშობით, ანუ ევროპული ჯაზის წარმომადგენელი, მან თქვა: ვერვიტან ამ სახელს World Music ეთნო ჯაზ, იმიტომ რომ ამაში დევს უკვე რაღაც ესეთი რამ. როდესაც ამერიკელი მუსიკოსი აკეთებს პროექტს ინგლისელ მუსიკოსთან ერთად, ამას არ ქვია World Music. Იყო ეს მომენტი. შემდეგ უკვე ცოტა შეიცვალა და ცოტა დემოკრატიული გახდა. ხოლო როდესაც პაკისტანელი მუსიკოსი ქართულ მუსიკოსთან ერთად ეს პირდაპირ იარლიყია, ხო? ხო, ესე იგი რაღაცნაირად გასაგებია რა, არ მინდა გავშიფრო, იმიტომ რომ არასასიამოვნო ამის გასაგებია. იარლიყია რა, რომელიც პირდაპირ ეს არის ეგზოტიკა. ეს ყველაზე ცუდი სიტყვაა, რა ეგზოტიკა. ხო, ეს ძალიან ცუდი სიტყვაა თავისთავად. ეგზოტიკური როცა ხარ, შეიძლება იფიქრო როგორც ეგზოტიკური ცხოველი, შეიძლება მალე მობეზდები. ეს ასე არ არის, მე არ ვქლი რომ. არა, შეიცვალა, შეიცვალა. ეგზოტიკურები ხარ. საკმაოდ რო გავიდა იმისთვის, არა, აქ ლაპარაკი შინზე არ არის, მხოლოდ საერთოდ შეიცვალა. მიმართულებაზე, შეიცვალა შეხედულება ამაზე და ესე რომ ეხლა ევროპული ექსპერიმენტები და მსოფლიო ექსპერიმენტები, ინდური ექსპერიმენტი, ასე შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება ინდოეთში განსაკუთრებით, სადაც მართლაც ხდება უძველესი კულტურის გაერთიანება. ეს ჯერ კიდევ რავი შანგაიდან მოყოლებული. რავი იყო ეს ადამიანი, რომელმაც ეს შეაღწია ძალიან ბევრ სფეროში სხვა შორის, იმიტომ რომ სკიჯარეთან მისი ერთობლივი ნაწარმოები ბევრი, რა ვიცი, ყველასთან რაღაც ქონდა. თქვენ შეიძლება ითქვას, რომ მისი სულიერი მოსწავლეები ხართ, ხო? რავი შანგაი. Და მე არ მავიწყდება ერთ-ერთი დისკი, ძალიან ცუდა ვოკალური დისკი ეჰუდი მენუჰინთან ერთად და მენუჰინის სიტყვები რავიზე. ჩვენ დიდ კალიბრის მუსიკოსებს, გენიალურ მუსიკოსებს, როგორც დავუშვათ მოცარტი, ეს მის სიტყვებია. ყოველთვის რამდენიმე საუკუნით ვიშორებთ და ლაპარაკობთ როგორც რაღაც საოცრებ და საოცრებაზე, რომელიც ოდესღაც იყო. და ვეფთ ვერ ვეგუებით, რომ ჩვენ გვერდზე ცხოვრობს ესეთივე კალიბრის მუსიკოსი და ეს არის რავი შანგარი. ეჰუდი მენუჰინის სიტყვები. Да, სწორედ რავი შანგარი იყო ადამიანი, რომელიც მიხოთ იმსა, რომ მისი მუსიკა არ არის ძალიან მარტივად ახსაქმელი, რომელიც თქვენ ყველა მის მუსიკაში მეტნაკლებად არის გარკვეული იცის და რომელსაც აფასებენ. მუსიკა არა მარტო ხელოვნება, უბრალოდ მუსიკა არ არის ჩაკეტილი საკუთარ თავში რამ, მუსიკის შემქმნელებს აქვთ სამოქალაქო პოზიციები, მოქალაქეობრივი პოზიციები. თქვენ ეს პოზიცია საკმაოდ კაფიოდ ჯგუფმა შინმა გამოხატეთ. იყო ამაზე ასთან სხვადასხვაობა, უნდა დაგეფიქსირებინა თქვენი პოზიცია თუ არა და ასე შემდეგ. მე გულისხმობ იმას, არ ვიცი, ალბათ ყველას ახსოვს, რომ თქვენ იყავით ის იშვიათი მუსიკოსთაგანი, რომლებიც წინასაარჩევნო ხარს ოპოზიციას უჭერდით, შეიძლება ასე ითქვას, და თქვენი კონცერტები იყო ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ ყოველ. იცით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, იმიტომ რომ პასუხში დევს რაღაცა, რაც უნდა გაერკვეს. იცით რა არის? მე ყველა ინტერვიუშიც და სცენიდანაც განსაკუთრებით ხას უსვავდი ერთ რამეს. მე ვლაპარაკობდი ჩემი პირადი ჩემი პოზიციიდან, რომ მე ხარს უჭერ კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ ეს სცენაზე არ გამაქვს. ეს იყო ჩემს პრინციპული, ჩემი მხრიდან. ჩემი კოლეგები თავის მხრიდანაც აფიქსირდებდნენ თამენ პოზიციას. ეს იგი რა იყო აქ? შინ არ იდგა, დაუშვათ აი ესე. გამოკეთილად
aridga ertim mkhareze. Uprosto ce vide kit ert khareze da mas uzaqtit mapatit tu zalem patiti urajgres sakartvelo iqo chveni mkhare. Da mak khareze ginda. Zustad am napirebma chventvis iqo sashineli mis shekhvda, rodisa chveni kollegebs aizulebden senidan ekadagat ragats mimartulebit. Bine, arts minda uke da orkva romeli de rana. Ha, ce mi buacă. Iți es iko sulet mi ugebeli. Es arvici romelcas me vici americoli arcevne bis periu ci rogor xteba i kats kanat zile ba varskula be birogor apixire ben didi pe irone be. Magram, ce nșem tchoa și vigzenit ai sulet materialize bulat. Ce nga opa napi rebze. Ce mi da ce ni da șindec. Es iko dam grupeli ce nis. Da, ce nim teli mozroba iko isro gavertiende. Tu iko tavi suplebi. Ერთი ხმა დავაკეთეთ პროექტს. Ერთი ხმა რომელიც გადაწყვეტთ და ჩვენ მომავალს. ეს მესმის, მაგრამ გარკვეულ საფრთხებთანაც იყოს ასოცირებული. უბრალოდ ეს არ იყო მაინდამაინც იოლის საქმე. ძალიან რთული აღმოჩნდა. პირველივე კონცერტი ჩვენ უსაყვარლეს ქალაქში ზუგდიდში. Აღმოჩნდა რომ თურმე იმდენად მნიშვნელოვანია შინის კონცერტი, რომ თურმე თავდაცვა საჭირო, თურმე გისოსებია საჭირო, თურმე ათასობით ბავშვების უფასოდ ყვითელი ავტობუსები წაყვანა ანაკლიაში უფასო კონცერტის ჩატარებამთვის და ასე შემდეგ და ამ დროს მოხდა კი და ძალიან თქვენ სტულს ესეთი ინციდენტები ახლდა და ამ დროს რომელიღაც მე არ ვიცი მათ თქვენ კოლეგებს არ დაუძახებ იმიტომ რომ ბუჩქებიდან გამოსული კამერა და კითხვა რომ ესეთი სახით მოჭუტული თვალებით და მე მგონი იმდენი ხალხი არ არის მოსული თქვენ კონცერტზე რამდენიც უნდა იყოს და ისიც როგორ აღმაფრთოვან ამ მომენტმა ისაც მე შემეძლო მეთქვა რომ არა ზუსტად ის ხალხია მოსული ვინც გაბედა მოსვლა თქვენ აკლი ხართ გამოდით ბუჩქებიდან და დადიქით ჩვენ გვერდზე არაფერს არ ვაპირებთ ისეთის თქმას რას თქვენ არ გეკადრებათ მოისმინოთ და შეჭვებარება რომ პირველივე ნოტებიდან გაივსო ზუგდიდის მიდან არ მინდა მე ზუგდიდელებზე ისე გამომივიდეს მე თქვას რომ ვინმე შეეშინდა და იყო ათასობით ხალხი და ეს ათასობით ხალხი ისმენდა თავისას შინ არ იყო შინ ჩვენ ვიყავით გამტარი ჩვენ ლაპარაკობდით რაღაც გზავნილს რომელიც ჩვენს გავლით მიდიოდა წინწყარო არ ეკუთვნის არც ერთ მხარეს არც მეორე მხარეს ეკუთვნის საქართველოს და ეს იყო ჩვენი პოზიცია და დარჩა ზუსტად იგივე დამთავრდა ეს ყველაფერი, დამთავრდა ეს ხანა. ეხლა შედარებით შეუდარებლად ნორმალურ ვითარებაში მცხოვრობთ. აღარაპირებთ ხო ამ მიმართულებით არავის ხარდაჭერას, არავის ეს თქვენი მისია იყო და ეხლა უბრალოდ ეს კონცერტიც არა გამოხატულება იყო არა არაფერი არ იცლება ჩვენ ისევ საქართველოს ხარეს უნდა მესმის მაგრამ უკვე ისეთი სიმ პოლიტიკური პროცესი არ მიმდინარეობს ისეთ. მადლობა ღმერთს. აი ეს 26 მაისს რატო იყო მაინდამაინც 26 მაისს რატო დაამთხრიეთ თქვენ? 26 მაისი მე შევეცადე ჩემი გზნობა სიტყვებში გამომეხატა პუბლიკას შევხვდი მე პირადად ამ სიტყვებით. Რა არის ჩვენთვის 26 მაისი? ეს არის ორი საოცარი სამყაროს შეერთება. ერთს ქვია თავისუფლება და მეორეს ერთობა. აი ეს ორი რამ შენ დარჩე თავისუფალი და იყო ერთი დიდი მშვენიერი დიდი ძალის ნაწილი. და ამ დროს ისევ თავისუფალი რჩებოდი მასში. ეს მინდა ჩემგან ეს გზნობა გამიზიარებინა 26 მაისს ჩვენ თქვით ოდესღაც და ყოველთვის ამ დღეს ჩვენ ვამბობთ ერთ რამეს. მუსიკას დაუბრუნდეთ. მიუხედავად იმისა, რომ წარმატებული ხართ იმ ჟანრში, რომელშიც მოღვაწეობთ, ეს არ არის მასობრივად პოპულარული ჟანრი და ვერც იქნება. საზღვარგარეთ, არ არის პოპ მუსიკა, ეს არ არის როკ მუსიკა და ასე შემდეგ. თუმცა არსებობს საკუთარი თავის უფრო მეტად პოპულარიზაციის სხვადასხვა მარკეტინგული მეთოდი, რომელზეც ალბათ კი არა დაკნულია რიცით. მაგალითად ფიუჩერინგების ვიღაცასთან ერთად რაღაცის ჩაწერა და ასე შემდეგ. თუმცა ზოგიერთი ხელოვანი მუსიკოსი ფიქრობს, რომ ეს რაღაც ხარკის გადახდა და გაუბრალოება მუსიკის, ანუ კომერციალიზაცია რაღაც იმ სულისკვეთებას კლავს, რომელიც ჩანასახშივე იყო. თქვენ ამ მიმართულებით რას აპირებთ? აპირებთ თუ არა ნაბიჯები აქეთ გადადგათ? უცხოეთში იქნება ეს თუ სამეს ფაქტი?
Anu business-i tkhovs rasqvelet tavis motkhonebs kiqenebs qolotvis da es amats ve vitualisinat esine naklebat zainteresot mimat ches chovlebrivi autsilebloba magram erti mishvelovan rame minda vtkva sheleba akhalgazda muskusobis gasagonat radikalurat sheitsvala chveni pozitsia maqurebeltan urtiertobashis da garet chven magtit vaxerkhib stadionebsis gamoslas ogles ar aris shinis as avtoro konserti aramit did festivalshi ertakhlovit 50000 katsis tsinashi gamoslas odisats chen tsin gamodis ძალიან ცნობილი ფლამენკოს ბენდი და სტადიონის ერთ მხარეს არის ეს სცენა და ეს 50000 კაცი ტრიალდება და მეორე მხარეს დგას ქართული ჯგუფი რომელსაც არიცნობს არავინ საერთოდ და საქართველოს არიცნობს შეიძლება დიდი ნაწილი და ამ დროს შენ უნდა ისე თავიდანვე ისე უნდა შეხვიდე რომ არა აი ეს მუხტი არ ჩააგდო ხო აი აქ უბრალოდ მართლაც რაღაცა გაცოცხლდა რაღაც სიტყვა და მე მიწევდა წაყვანა და უთხარი აი ეხედე ძევით ღრუბლიანია მაგრამ აი იქ ჩანს მეშვიდე galaktika აი მისიქით მეცხრე galaktika აი ერთი პატარა პლანეტაა საქართველო იქიდან ვართ პატარა ტალღა მღიმილის გაიარა ამ ათასებზე და ჩვენ უკვე დიდი ხანია გაკვირდებით. ველაპარაკები იმენაზე სამწუხაროდ რომელზედაც ჩვენ ვართ სხვა ცივილიზაციის არსებები გიყურებთ და ძალიან მოგწონს ეს მხარე განსაკუთრებით ანდალუსია რა ლამაზია ეს და ძალიან გავართ ერთმანეთს. ეხლა ნახეთ ჩვენ შევატყობთ ერთმანეთს როგორ ერთნაირ რაღაცებს დაუკარ. ცხენოსნური ჩვენებურად რო თქვა და იქაურად ვამბობთ კაუბოების სიმღერა აი იქ იმ ცივილიზაციაში კაუბოები ესე ღერიან და აქ ძალიან საინტერესო რამე მოხდა თუმცა პირველ რიგებში იყვნენ მუსიკოსები რომლებმაც ჩვენ სხვა კონცერტში გუნახეს და ჩამოვიდნენ სპეციალურად ამის აღურებლად ეს ხო ქუჩის ესეთი цирკი კონცერტი ასეთი ჯგუფი იყო ამ ისეთი ტაში ატეხეს ეს პალმას რო ქვია ესპანური და ესეთი რიტმი მოქცეს და აიყოლიეს პირველი რიგები და პირველი ნოტებიდან ეს კონცერტი აი მართლაც ამ ეს რამდენჯერმე მოხდა ესე ანუ თქვენ ენერგეტიკა იგზანით და ეს აი როკ კონცერტის მსგავსი ენერგეტიკა კი საოცარი ნუ ეს როცა მართლა 50000 ადამიანი ერთს მინდა მოვასწრო და ვიტყვი რა იყო აქ მნიშვნელოვანი აი რაღაც მომენტში შინმა გადატეხა გადატრიალდა რაღაც და ჩვენი მისამართი შევცვალთ ამას სიამონით ვამბობ ვიმეორებ კიდეც გონება და ინტელექტი მსმენელის შევცვალეთ მისი გულით ყველაზე ჭკვიანი და საოცრად ფაქიზი სამყაროთი მისდევს ჩვენში რომელსაც არ ჭირდება კონსერვატორიის დამთავრება აკადემიის არ ჭირდება ცოდნა რაღაც თეორიული ანუ თქვენ იგზენით ის რიტმები რომელიც აერთიანებს ერთმანეთს მაგრამ აი ესპანეთის შემთხვევაში მაინც მსგავსი ცივილიზაცია ძალიან ახლოს არის აქ უფრო გაგია გულ მაგრამ ეხლა როგორია ლატვიაში გააკეთება ამ ყველაფერს ხო არიათ შეესწროს თითქოს თითქოს არადა გული ისევ თბილია იქაც ტრადიცია შეიძლება სხვანაირად ხო შესაბამისად თქვენ როგორც პროფესიონალებმა იცით თუ როგორ უნდა რა მუსიკა უნდა მოასმენინო დარბაზში ადამიანს კამერულად რა უნდა მოასმენინო 50000-იან სტადიონს ისე რომ სახე არ დაკარგო და შენ-შენი ხელწერა გქონდეს ანუ იქ ალბათ თვითონ არანჟირების თვითონ დაკვრის თვითონ პერფორმენსის კუთხითაც იცით სწორედ ამას გულისხმობდი როცა ვლაპარაკობდი რომ კომერციალიზაცია აი ამას გულისხმობს რომ ადამიანები არ არიან ჩაკეტილი ერთ რაღაც გარკვეულ ჩარჩოში და ანვითარებენ თქვენ რას აპირებთ ტრადიციული კითხვა საომალოდ ანუ ალბომის პრომოუშენალ დაგვიგულე ახლა ჩვენი ზოგადი გეგმების გარდა ეს არის ზუსტად ის რაც ჩვენ გვინდა აი ეს პროექტი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის არაჩვეულებრივი გამოფენა ეს არის სერია დიდი მუსიკალური პორტრეტების და ჩვენ ავირჩიეთ პირველი პორტრეტი ბუნებრივად გია ყანჩელი აჰა გია ყანჩელის მუსიკის თეატრის და კინოს მუსიკა. მაესტრომ გამოუშვა რაღაც წიგნი, რომელიც ზუსტად შეკრებილია მარგალიტების სახით მისი იდეები. იდეები. აი ეს იყო მთავარი. ჩვენ არ ვა თქვენ არა უკვე ცნობილ ხიტებს, არამედ მის იდეებზე აწყობთ რაღაც ეს მის ცნობილი ხიტებია, მაგრამ ეს არის ფაქტიურად 16 ტაქტიანი, 8 ტაქტიანი იდეა, რომელიც ჩაწერა მაესტრომ და გამოსცა და ეს წიგნი არის უდიდესი ძალის მატარებელი. უკვე რამდენიმე ძალიან საინტერესო პროექტი დაიწყო მსოფლიოში. ანუ თქვენ გინდათ კანჩელის მუსიკაზე აგება პროგრამის, ხო? პირდაპირ. აგებულია ეს პირველი. აი ეს ჩვენი წარმოდგენა, რომელიც 26-ში წარმოადგენთ თბილისში და ხვალ გვაქვს მეორე კონცერტი. ეს არის კანჩელის იდეები.
ეს არის პირველი პორტრეტი და გია ყანჩელის მისი. ანუ ამ სულისკვეთებას თქვენებურა გახერხებთ, ხო? გასკვირი, შინისეული ყანჩელი ეს. ანუ ეს ფოლკ მანერითაც იქნება? აუცილებლად. ანუ აი თქვენ ხო გაქვთ რაღაც ბასი გაქვთ იქ, რაღაც სიმები გაქვთ ძალიან მოშტან წარმოდგენილი. ეგ იქნება? სიმფონიური ორკესტრი იქნება. ხო, აი ჩვენს გვერდზე ეს არის ზუსტად ეს აქ ბევრი რამე ჩამალული სხვაჩვენს. აი სიმსუბუქეში რომ ჩვენ ვცდილობთ გამოვაჩინოთ, ჩამალულია ძალიან ბევრი წლების შრომა. ეგ რა თქმა უნდა აზრებრივია ხა ეს მარტო ის ხო არ არის. და ესე რომ დიდი ხნის ოცნება სცენაზე პოლიტიკურად იჟღერებს, მაგრამ მე ხელოვნებას ვილაპარაკებ. დიდი მშვიდობის წარმოჩენა, როდესაც სოფლიო უშველებელი სისტემები, როგორც არის ევროპული კლასიკა, ამერიკული ჯაზი, როგორც იმპროვიზაციის საბადო მოძურება, ესე ვთქვათ, როდესაც კლასიკამ გილიოტინაზე დადო იმპროვიზაცია და ახლობით მე-19 საუკუნეში ეს აუცილებელი ნაწილი მუსიცირების იმპროვიზაცია ეს გადარჩა ამერიკულ ხელოვნებაში, ჯაზში. ზედმეტმა კლასიციზმა დედაუტირა. და ეთნოსი, დიდი ეთნოსი, რომელიც ქართული ჩვენი მიწაა. და სოფლიო აკეთმის ამ ეთნოსების რაღაც დნობაში ერთმანეთთან და ეს არის 21 საუკუნე. მულტინაციონალური პრინციპში თქვენ ხართ, მოდი ასე ვიტყვი. მეც პოლიტიკას შეურევ, როგორ შეიძლება რომ გლობალიზაციამ ქართული თვითყოფადობა არ დამარცხა. სულა თავისუფალი დარჩა, ერთი მთლიანის ნაწილი. ხო, შეიძლება ესე ვთქვი, ანუ ზუსტად ესე. აი ზუსტად თქვენ ახართ მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება გლობალიზაციას განიცადო და შექმნა ისეთი მუსიკა, რომელიც ქართველებისთვისაც მისაღებია და ტრადიციებს არ კარგავს და სადღაც შორსაც იგივეა. აი ახლა ის მის ფონზე. ხო. ეს გერმანელ მომღერალმა შემოგთავაზა. ეს არის ქალაქური მოტივი, დუდუკების ერთ-ერთი თემა. და ის მის კიდეც და მასზე არის ნამიბიური ტექსტზე ნამღერი. აჰა. რატომაც არა. ხო, და ეს ყველაფერი არ არის ეკლექტური. არა. და ეს ყველაფერი არის ორგანული. არა. კი. ძალიან დიდი მადლობა. ზაზა მიმინოშვილი ყო ჩვენი გააცემის სტუმარი. მე გისურვებ წარმატებებს. მართლაც რაც მეტი რაოდენობრივად არ მინდა. რაც მეტი ხარისხიანი რაოდენობრივად არ მინდა განსაზღვრო. იქნება გუფები რომლებიც თქვენ მოგბაძავენ ან თავის გზას გაიყვალავენ და აი ამ ქართულ სულისკვეთებას ისე გადმოსცემენ გასაგები იყოს და მისაღები ყველასთვის ეს იქნება კიდევ ერთი მაგალითია რომ არ უნდა ჩავიკეთოთ საკუთარ თავში და მზად უნდა ვიყოთ იმ გამოწვევისთვის რომელსაც მართლაც ეს გლობალიზაცია გიქაცებს თუ ჩვენ არაფერი არ გვაქვს ისეთი რასაც ვისიც შეგვწובה და დასამალი არაფერი დასამალი და პირიქით ხო ჩვენ ზუსტად ეგ დროა შავდანდა ზუსტად ეგ დროა და ეგ დრო მოვიყვანეთ ჩვენ და უნდა გავაკეთოთ ახლა დიდი მადლობა ზაზა მიმინოშვილი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი ჩვენ ვამთავრებთ ჩემი სტუმრების ნაწილს ხელშუადღეში და გადავდივართ ნინო ვარდოსანიზესთან რომელიც მოგვიყვება ახალ ამბებს, ოღონდ ეს ყველაფერი იქნება რეკლამის შემდეგ. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 2 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ცოტა ხანში გაერკვევა აკვეთის ღონისძიების რა ფორმა შეუფარდებს მოსამართლე თამას თამაზაშვილის საქმეზე დაკავებულ ყოფილ პოლიციელებს. მოსამართლე ამ წუთებში გადაწყვეტილების გამოსატანად არის გასული. დაცვის მხარემ 2000 ლარის გირაო მოითხოვა, პროკურატურა კი დაკავებულებისთვის პატიმრობის შეფარდებას ითხოვს. სხდომათა დარბაზიდან მოსამართლემ პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსანი ირაკლი ფირცხალავა გააძევა. ბრალდებულმა ზაზა ჭაიამ კი რომელიც შიმშილობს განცხადება გააკეთა. დღევანდელ სხდომაზე გაირკვა რომ დაკავებულებს 20 დეპუტატი საპარლამენტო უმცირესობიდან თავდებში უდგება. დანაშაულის შესაძლო ჩამდებიერები შორო მონაცილეობდნენ განზრახვამდე გადაურჩეს ოპერაციაში ამდენად კავშირში იმყოფებიან ბრალდებულები. ეს სპეციალური მანქანამდე ზუსტად გამოიშვება. იგებია ეს სიმაგრეობა არ მიხვდება, მაგრამ მე გულწრფელობს აკოტიზება შეიძლება პარლამენტში. ჩვენ პარლამენტს სარგავები ნიშნში მოხდება და გავაცხადეთ ამას ინტერეს პოზიციები არ გაზრდილია. პრემ
Premier ministri Bidzina Ivanishvili uakhloes momavalshi ofitsialuri vizitit Israelshi gaimgzavreba. Amis shesakheb sakarteloshi Israelis Elchma Yuval Fuksma Tbilisi Universitet Gorgaslis studentebtan shekhvadris dros jurnalistebtan saobrisas ganatskhada. Misive tkmit Bidzina Ivanishvili Israelshi kveqnis premier ministrma miitsvia. Right now we are heading visit of the prime minister Mr. Israel Israel chuatsarmoebs molaparakebs premier ministra rom momzades Bidzina Ivanishvilis viziti Israelshi shinaga sakmeta ministri uko imqopeboda chvens kveqanashi da vimedonebt rom tavrobis sva tsevrebis chamovle premieris viziti Israelshi uagresat mishnolovania romelis khel sheuqops or kveqanash shoris urtiertobebis gagrmavebas rogors politikur ekonomikur aseve kulturul chrilshi Ghiaci Anturias, მკვლელობის საქმის ხელახალ გამოძიებას ითხოვს გარდაცვლილის ოჯახი. Ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ირინა სარიშვილი აცხადებს, რომ გამოძიების მოთხოვნა სწორი ნაბიჯია, თუმცა ეჭვობს, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში გამოძიება ობიექტურად ვერ წარიმართება. Ირინა სარიშვილი მზად არის მკვლელობის ხელახალი გამოძიების მიზნით შესაბამის უწყებებს ჩვენება მისცეს. Სარიშვილი ასევე მზად არის გამოძიებას დაეხმაროს და ის ტყვია წარადგინოს, რომელიც შემთხვევის დღიდან ორგანიზმში აქვს ჩატოვებული, მიუხედავად იმისა, რომ ტყვიის ამოღებას ურთულესი ოპერაცია სჭირდება. Გამომდინარე იქიდან, რომ მე ასე თუ ისე გაცნობილი ვარ საქმის მასალებს და ასე თუ ისე ვფლობ რაღაც ინფორმაციას მონაწილეების და ორგანიზატორების თაობაზე და იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელი ხელისუფლება თავისი შემადგენლობით დიდად არ განსხვავდება წინა ხელისუფლებებისგან და სისტემური ცვლილება, რაც მთავარი ამ ხელისუფლებებს არ მოუხდენიათ ქვეყანაში, აქედან გამომდინარე მე ცოტა ეჭვმეპარება, რომ სურვილის შემთხვევაშიც კი ეს გამოძიება წარიმართოს ნორმალურად. Რკინიგზის ყოფილი საავადმყოფო გარდაცვლილი პაციენტის ოჯახს უჩივის პენსიონერ ლიზა ხუზმიაშვილს აღნიშნულ საავადმყოფოში 4 ოპერაცია ჩაუტარდა, რაშიც გარდაცვლილის ოჯახს 20,000 ლარს სთხოვენ. ხუზმიაშვილის ოჯახი საავადმყოფოს ექიმებს დაუდევრობაში ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ პირველი ოპერაციის შემდეგ პაციენტს პერიტონიტი განუვითარდა და ამის შემდეგ გახდა საჭირო დამატებითი ოპერაციების ჩატარება. ამის შესახებ ინფორმაცია დღეს ჟურნალისტებს ქართული დასის ლიდერმა ჯონდი ბაღათურიამ მიაწოდა. აღნიშნულ ფაქტზე კომენტარი ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემაც გააკეთა. Pensioneri, romelmat, hospitals, mimarta, saltkopos, mimarta, primanatslavis, segi, kivilit, mas, kauketo operacija, tumsa, ekipta daudeurobis gamo, šemtkomši gamo vitada peritoniti, taši da kideo randenim egzis operacijis gaketeba, magram adamiani kamajs vergada čela garda icvala. Ekla, mi švil, romelis, asebe pensioneria, bagis pedagogija, ეს საავადმყოფო თხოვს იმ კიდევ დამატებით 4 ოპერაციის ფულს, რომელიც გამოიწვია ამ საავადმყოფოს ექიმთა სრულმა დაუდევრობამ და განუკითხაობამ. თუ დავა არის სამედიცინო დაწესებულებასა და პაციენტ შორის, თავისთავად ერთ-ერთი გზა არის სასამართლო, მაგრამ არ გამომიცხავთ, რომ ჩვენი მხრიდან, ჩვენი ფუნქციებიდან გამომდინარე შევისავლოთ ეს მაგალითი და გამოავლინოთ თუ სავარაუდოდ ამნაშავე. Მსოფლიო ბანკის მოწვევით საქართველოში ჩრდილოეთ აფრიკის და აზიის ქვეყნების სოციალური მიმართულების სახელმწიფო სამსახურის ხელმძღვანელი პირების დელეგაცია იმყოფება. მათი ვიზიტის მიზანია გაეცნონ საქართველოში არსებული სოციალური დახმარების მიზნობრივ პროგრამებს. დელეგაციის წევრები დღეს ჯანდაცვის მინისტრს, სოციალური მომსახურების სააგენტოს, ცენტრალური აპარატის წარმომადგენლებს და რეგიონული ოფისების ხელმძღვანელებს შეხვდნენ. Ჩვენ სტუმრად ყავს ჩრდილოეთ აფრიკისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან სხვადასხვა სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები, იმისათვის რომ გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი გამოცდილება. ისინი დაინტერესებული არიან ჩვენი სოციალური სისტემით, სოციალური პროგრამებით. უკვე ორმა ქვეყანამ, ლიბანმა და ტუნისმა, უკვე გადაიღო ჩვენი ვარიანტი იმისათვის, რომ თავის ქვეყანაში დანერგონ მიზნობრივი სოციალური დახმარების სისტემა. ცხრა ქვეყნის წარმომადგენელი ეწვია საქართველოს ახლო აღმოსავლეთიდან და ჩრდილოეთ აფრიკიდან. ჩვენი მიზანია გავეცნოთ საქართველოს გამოცდილებას მიზნობრივი სოციალური დახმარების რეფორმებში. ახალ ამბებს 3 საათზე გაგაცნოთ, მანამდე კი ჩვენს ეთერში კლავ ცხელი შევადღე. დაბრუნდით ცხელ შუადღეში თვითფასდელი მაყურებლებო. რედი კარატი არ გამოდის, მაგრამ მირე ჟიოტნი შეიძლება გამოვიდეს, ხო? ფლორა, ფაუნა არ გაკლებთ ამ სიამოვნებას.
Chems rubrica ze gadavdivart, dghes chven saubrob temaze chven da chveni 4 pekha megobrebi, chveni studii stumrebi arian veterinari Kako Ruadze, jurnalisti Lulu Kakhiani, romelis sakutar katastan ertad chemoguertsdeba sul tsotakhanshi da reisori Giyom Geladze ukve labradortan ertad. Chven telefonis nomeri 2-55-09-09 da tu kitqobi gagichdeba shegizlet dagvikavshirdet. Qolia todesme. Mara ძალიან მინდა რომ მყავს. Მე რა არის ამის მიზეზი რა უშლის ხელს? რთული არა, გეთახმები რომ მასავლელად ძალიან რთული. საკუთარი სახლი არ გაქვს მე მგონი. შენ მყავს და? კი, აი ზუსტად ისეთი ლაბრადორი მყავს როგორც გიომ გელაძეს და ანუ იცი რაღაც განსაკუთრებული მომის წესები. განსაკუთრებული არაფერი არ ვიცი, პრინციპში მე ეს ძალიან არული. ოჯახის წევრები. მამა ჩემის და დედა ჩემის სამბავია. Cargi, modi, șeni temat stava anunțat? Răcea, ce va, ce-mi stemat, mă profilis fotoze, zogadat socialul, ksel, zavisa ubrep, ce-mi stumbrep tanita, Sandro Asatiani, gipas profesori, da, Cristi Ripșiță, modeli, knevin, ce ni stumbrebi, am dat hart activuri Facebook, elebi. Mi-e zalian activ. Șalo, bune, mi-e zalian activ. Activ urebi, ori tundat se mitom, mi-e ce-mi colo drăguri, sac mi-e noba, tundat se istrom, edel zocav, ti mi-e stam sa hurebi, tom Facebook, ci zalian hșirat. Mai am de câte și ce-mi tot ce rogor, potoi hșirat. Mai am de atât la asta, mi-e hurebi. Zalian cota. Vihavi. Cota, vei mașin, ți-e și vihavi, da? Maxo, ți-e și prost mobil, mașin. Am cu anada nahior, am agari la gatsari, uisna. Dar mă gândesc, am tăiat țigășivar, cum de nanahi arama. Da, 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 Și am făcut o să-ți dau 0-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 
აღმოსავლურ ევროპული ნაგაზია, რომელმაც ეზოში საერთობისას თაგვის წამალი შეჭამა. მიუხედავად იმისა, რომ ლეკმამ მცირე რაოდენობით საწამლავი მიიღო, ინტოქსიკაციის დიაგნოზით ვეტერინარულ კლინიკაში მოათავსეს, სადაც უკვე ორი დღეა მკურნალობენ. ძაღლს მუდმივად უკეთებენ გადასხმებს და ანტიბიოტიკებს, რომ ორგანიზმი ტოქსინებისგან დაიცალოს. ძირითადი მკურნალობა არის სითხე, ანუ სითხეს უსხავთ. Ეს არის ფიზიოლოგიური გლუკოზა, რთულის ხსნარები, რომელშიც როგორც საგულე, როგორც ყველა ვარიანტში საგულე პირველ რიგში ვასხავთ ვიტამინებს, ვასხავთ ღვიძლისთვის, ელენთვისთვის, ფილტვისთვის, ანუ ყველა ორგანოს ვედებით გადასხმით. ანუ უტარდება სიმპტომატიური მკურნალობა გადასხმის ფონზე, იმიტომ რომ საკვებს ჩვენ არ ვაღებინებთ, მანამ სრულიად არ გასუფთავდება კუჭნაწლავი. Да, я сети карги гого არის. თვითონაც ძალიან უნდა რომ გადარჩეს და გამოძროს და იმედია ყველაფერი რიგზე იქნება. ლეკვი როგორც წესი ყველაფერს გემოს უსინჯავს. ჩვენი საყვარელი ცხოველის ჯანმრთელობის დასაცავად ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი ეზოში გასეირნებისას ალიკების გამოყენება. ჩაკას ჩვეულებრ უკვებაზე მკურნალობის დასრულების შემდეგ გადაიყვანენ. ლეკვი ვეტერინარის ზედამხედველობის ქვეშ იმყოფება, რომელიც იმედოვნებს რომ ორ დღეში ჩაკას სრულიად ჯანმრთელი დატოვებს კლინიკას. Мацу реакция? Ара, ხო? Ара, ხო, ძალიან საყვარელი. Этерში პირველი. Этерში ვართ, მივესალმები ჩვენ სტუმრებს. მე სამი სტუმარი დავაანონსე, თუმცა მოდით გაგვაცანით კიდე უფრო ახლა თქვენი ხფეხა მეგობრები. ლულუ მოიყვანა საკუთარი კატა. კი, ახლა ვცდილობ რომ გამოვიყვანო, ფიქრობ. Мере? Кучи, адаптация, ხოლმე. პირველად არის პირდაპირ этерში ლულუ. ეს არის ჩემი კატის მონათვა, ლუსი მოდი. კარგი, სანამ ლუსი შეეგუება, მანამდე გავიცნოთ გიოს ძაღლი. გიო, რა ქვია ძაღლს? ეს არის ლაბრადორი. აი, გამარჯობათ. უი, მე ლუსი. აბა ნახოთ. რაღაც როგორი სახელია? სახელი ძალიან უხდება. ხეთი, თავი და ლუსი გრეი. სახელი თქვი უფრო ესე მაგ. არა, ხო ლუსი გრეი, ხო არ შეგვიშეგრეი, ხო გრეი. ძაღლი ნახე, როგორ დაინტერესდა. პრობლემები ხო არ შეგვექნება გიო ძაღლსაკაცას ერთდროულად? გაგვაცანი უფრო ახლოს რა ქვია? ეს არის ბენჯი, 11 წლის ბენჯი. რამდენი წლის? 11. 11 წლის ბენჯი და ლუსი რა ასაკშია? 9 თვის. ლუი სუპატარაა. ეს პატარაა და გამოუცდელი, არც იცის ძაღლი რა არის. ბატონო კაკო, თქვენგან დავიწყებთ, როდესაც გადავწყვიტავთ რომ შევიძინოთ ან უბრალოდ ჩუქნიან ცხოველს, რისი ცოდნაა აუცილებელი? თავდაპირველად უნდა ვიცოდეთ რომ ეს არის უდიდესი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ პრობლემას რეალურად შეიძლება წავაწყდეთ, ძალიან დიდი დროის დათმობა უნდა მოგვიწევს ფუნებრივია ცხოველთან ურთიერთობისას და აი რა უნდა ვიცოდეთ, როგორი გარემო უნდა შეუქმნათ მათ? ჯერ ერთი უნდა აირჩიოს, რომელი ჯიშის ძაღლი ჭირდება.
შეიძლება დიდი ტანის იყოს, პატარა ტანის იყოს, თვითონ როგორი მოწონს გააჩნია და რა. რისთვის ჭირდება? ხო ასეა. რისთვის ჭირდება, მთავარი ეგ არის, ხო. რა თქმა უნდა, პატარა ჯიშის ძაღლები უფრო საკუთარი სიამოვნებისთვის იყედებენ და ხოლო დიდი ძაღლი ახლა კავკასიური მაგალითად, ნუ ლაბრადორიც საშუალო ტანისაა და შეიძლება ოთახშიც ყავდეთ და შეიძლება ეზოშიც იყოლიოთ. ისე ადაპტაციას რამდენად მარტივად გადიან? რაღაც ციხეში მგონია ესეთი ძაღლები, რომელიც ტანი ცოტა დიდი ზომის არიან და ბინებში ყავთ გამოკეტილი. რა თქმა უნდა, ეგ უსამართლობაა ცხოველის მიმართ. და საერთოდ წინასწარ უნდა აირჩიოს თვითონ. უნდა გაერკვეს ძაღლის ჯიშის ხასიათში. ყველა ძაღლს თავისებურება ახასიათებს რაღაცა და თუ ეს თავისებურება ვერ გაითვალისწინეს, მოიყვანენ ძაღლს, მერე გამოდის რომ თურმე ზაღლი იმ პირობებში ვერ ძლებს, ან პატრონი ვეღარ იტანს, ან ბეწვი იქნება იმისი, ან დასვრის ზაღლი, ან რაღაცას და პრობლემები სწორედ აქ იქნება. პრობლემები ჩნდება ხოლმე მერე. ბეწვი ყველაზე არა. ხო, მაგრამ გააჩნია ზოგს მეტად, ზოგს ნაკლებად, ვთქვათ, როგორი ზომის ბეწვი აქვს, ამაზეც არის დამოკიდებული და რა თქმა უნდა, არის ჯიშები, რომლებსაც საერთოდ არ ცვიოთ ბეწვი. რომელია ასეთი ჯიში? უდელი მაგალითად, უდელს არ ცვლა. და ბეწვი უდელს. რას ამბობ? აი, იორკშირსკი ტერიერი არის ეგეთი. ეს არ ნაციოდეს შეიძლება. ფრანგული ბულდოგი, რომელსაც თავად ძალიან მოკლე ბეწვი აქვს. მაგრამ ბეწვი ხომ თავისთავად მოკლე აქვს. ახლა მოკლეა ბეწვი. უბრალოდ ეს დალმატინელსაც არა აქვს, მაგრამ ძალიან ცვია მაგალითად. ბეწვი მაინც ბეწვია, ხო? და რატომაც ისეთი წარმოდგენა რომ ბეწვი რო გადაყლაფოს ბავშვმა ან ვიღაცამ აუცილებლად ქინოკოკი უჩნდება და ხო, მაგრამ ფაქტია რომ მაინც უნდა ფრთხილად ვიყოთ. ლულუ, აი მაინტერესებს შენ შემთხვევაში როგორ აღმოჩნდა ლუსი გრეი შენს ოთახში, შენს ოჯახში და შენს ოთახშიც. შენს ოთახშიც ვიცი და შენმა ორმა ქალიშვილმა როგორ მიიღო ის? და რამდენად გახდა ის სულფასი? რა, ადრე მყავდა კატა. მე რა ჩემი პირველი შვილი რომ ეყოლა, მაშინ გავაჩუქეთ ის კატა. რაღაცა განვიცადეთ თემო ოჯახმა. მე ყოველთვის მინდოდა რომ კატა ყოლოდა, მაგრამ რაღაც საშუალება არ იყო, იმიტომ რომ ხან ჩემ მშობლებთან ცხოვრობდით, ხან დედამთილთან და მეთქი ბავშვი მეხოცებოდა ელენე უფროსი რომ მოიყვანე ცხოველი. მე ვთქვი რომ როცა ვიქნებით ცალკე მე თავისუფლებ ოცნებას. და ეს დრო და ჟამი დარგა. კი, დარგა და აღმოჩნდა თქვენ ლუსი გრეი ჩემმა თეთრ სტუდენტმა მაჩუქა. ეს რაღაც განსაკუთრებული ჯიშის კატა. ეს არის ბრიტანული ანუ სკოტიშ ფოლდერს ეძახიან, შოტლანდიური, რუსულად ხქია ვისლოუხა, ქართულად არ ვიცი ეს, ანუ მოკეცილი ყურები აქვს. და ძალიან ლამაზი ჯიში არის. ისე ამბობენ რომ რაღაც განსაკუთრებული სიმშვიდე შემოაქვს კატას ოჯახში. კი, თვითონ ბრიტანული კატები გამოირჩევიან სიმშვიდით სწორედაც, რომ მაგალითად სიამის კატებისგან განსხვავებით ისინი ცოტა აგრესიულები არიან. ერთი პერიოდი იყო ეს რომ მაჩუქეს შეპირებული ვიყავით ჩემს მეგობარს და რომ მიდიოდა საზღვარგარეთ და ყავდა სიამის კატა და ვუთხარი რომ მეთქი დავიტოვებ შენს კატას ორი კვირა თქო და რაღაც ისე დაეთხო რომ ეს მაჩუქეს და მეორე დღეს უკვე უარი ვეღარ ვუთხარი იმას ანუ ორი კატის დატოვება და ორი კატა მყავდა აი კატები გვეჯდა თავზე ჩვენ მე როგორ შეგუენ ერთმანეთს ის საერთოდ არაკონტაქტებოდა ის სიამის ძალიან აგრესიული იყო უღრენდა ამას აინტერესებდა სულ და ეს მიდიოდა ცნობის მოყარეობა რაღაც აწუხებდა და მაგრამ საერთოდ არ კონტაქტობდნენ ის ცალკე ოთახში იყო ოკუპირებული ქონდა საძინებელი ამას დანარჩენი თელი ხო და აი გარე ძაღლზე გადავიდეთ ძაღლზე გადავიდეთ ძაღლზე და კიდევ უფრო ახლოს გავაცხადე კატა რა არის ხა კატა კაია მაგრამ თავისთვის არის შენი არ არის ძაღლზე გაღლი კაცია რა ერთგული შენიანი ადამიანი როგორ აღმოჩნდა როგორ აღმოჩნდა თქვენს ოჯახში ბენჯი როგორ აღმოჩნდა და ის შემალება კამერებს იმიტომ რომ ისე შეც რა აღარ ჩანს არსაი ბენჯის ნათლობაა პირდაპირ ეთერში როგორ ლუსი გრეის თუ ეთერში ხო კი ანუ ვენჯიც პირველად არის და ბუნებრივია დაბნეულია პირდაპირ ეთერში ძალიან მე ვარ მეორედ ცხოვრება ხო და ამ ძაღლს შეიძლება იქნებოდა როგორი კაცია კაცია როგორი კაცია მაგარი კაცი ყველა აი ჩემი ძმა არის რა წელი ერთად ცხოვრ როგორ მოხდა და ვიყავით მე და ჩემი შვილი ბერლინში და გვინდოდა ლაბრადორი უნდოდა მაგას რამდენი წლის იყო მაშინ? 3 წლის იყო და იქ ვიყიდეთ ზოლი და ყავდა ერთავით. ანუ გერმანელია. გერმანელია, კი, მიუნხენში დაიბადა, მერე ბერლინში ეგონა რომ ბერლინელია, მაგრამ აღმოჩნდა რომ ვერელი ბენჯია. გიო, ლუკა რამდენი წლის იყო შენ? ლუკა იყო
ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებს რომ აუსრულოთ ეს სურვილი, როცა ძალიან უნდათ ძალიან კარგად. მე საკუთარ თავზე მაქვს გამოცდილი ასე რომ შემიძლია ვთქვა რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა პირობები არის. აი, როიძახი ძმა არისო, ანუ შენს ხასიათს კარგად იცნობს და შეწყობილები ხართ ერთმანეთთან. აი, რა აი შეუძლია აი როცა ცუდ ხასიათზე ხარ, გაიგოს და ის ძმაკაცივით გვერდში დაგიდგეს და ასე შემ, ანუ აი გაგება რო იქნება ეგა აქ ხო მაგ ხო გაგება აქ აი ისე როგორი რო 10 წელია ბენჯის აქ ყველასთან ინდივიდუალური ურთიერთობა რა და აი ჩერეს ბენჯი უყურებ ხოლმე ვინ რა ტიპია რა მიხვდები რა აი მასთან აი ის რა ტიპია იმასთან ეს ურთიერთობა აქ იმასთან ყველასთან აბსოლუტურად მისთანაც ურთიერთობა უწევს აქ ინდივიდუალური ტიპია რა ისეთ რაღაცებს ზედმეც არ გააკეთებს აკონტი არ არის ხო მაგრამ თუ მოეწონა არც იმას დაამადგენ არა სიგნალი დაიტიპია არა ლაბორო ჰაი კლასის ტიპია რა რასაკამდე არის ზაღლი ლეკვი და მოკლედ რასაკიდან ზაღლი ლეკვი სიბერემდეა სიბერემდე გასაკუთრებით მე მგონი ლაბრადორი მე მყავდა პირადა და აღარ დაასრულა ეს ლეკვის ხანები და ცელკი იყო ყველაფერი გადაგვიჭამა საფრთხე შემდეგ გავაჭრა დაგინა ბენ ბოლოს დაურეგე პატრონი და მკითხე რა ზაღლი მოყიდე თუ გერი მოკდა ასე რომ ლაბრადორი ზაღლი მოსულში უკვე 8 წლისა ну 8 წლის ზაღლი უკვე ასაკიანია და საღალ 7 წლის ზევით უკვე ხნიერად იწლება ანუ ბენჯი უკვე ასაკშია როგორც პატარა ლეკვები ისე არიან. ძაღლი არ ბერდება. როგორც ადამიანი. ჩვენ სათერში ახლა რეკლამის დროა. ჩვენ დროებით გავალთ რეკლამას და მოგვიანებით დაგიბრუნდებით. 55-09-09 ჩვენი სტუდიის ტელეფონია. დაბრუნდით პიდაპით ეთერში ჩვენ საუბრობთ ემაზე ჩვენ და ჩვენი ოთხ ფეხა მეგობრები ბატონ კაკო როგორ უნდა ყვებოთ ძაღლი რაც ძალიან მნიშვნელოვანია და კატავს ბუნებრივია ბაზარზე ძალიან ფართო არჩევანია სხვადასხვა ფერები სხვადასხვა ფასები რის მიხედვით უნდა შევარჩიოთ საკვები ძაღლის ჯიშის მისი ასაკის მისი მოცულობის პირველი ასაკის მიხედვით უნდა შეირჩეს მერე ძაღლის ზომაზე გააჩნია რა ზომის ძაღლია არის დიდი ტანის ძაღლები არის პატარა ტანის ძაღლები და ამაც სულ ყველა სჭირდებათ ნუ თავისებური კვება და თავარია რა არის ცით ასაკზე ახლა ხანდახან არის ხოლმე რომ ზუზუმწოვარა ძაღლს ლეკს მოაცილებენ დედას და მიყავთ სახში პირდაპირ არც ციციან რა აჭამო და უცხოვენ ხოლმე რძეს იმიტომ რომ რძე უყარს და აი ესეთ ადამიანებს რა რჩევა შეგვიძლია მიუცეთ რა ასაკამდე უნდა იყოს თქვა ლეკვი დედასთან და რა ასაკიდან შეგვიძლია უკვე სახში წავიყვანოთ და რითი უნდა დედასთან და იყოს მინიმუმი 1 თვე თუ უფრო მეტ ხანს იქნება უფრო უკეთესია იმიტომ რომ ლეკვი დედის რძიდან იღებს ანტისხეულებს იმუნიტეტს იძენს ხო სხვადასხვა დაავადებების ადმი და როდესაც ადრე აცილებენ დედას, მაშინ ლეკვი დაუცველი რჩება და იმას უნდა რაღაც სტერილური გაზრდა, რომ რამე დაავადება არ შეხვდეს. ორი კვირის განმავლობაში დედის იმუნიტეტი მიყვება თან და შემდეგ უნდა გაკეთდეს უკვე შრატი უნდა გაკეთდეს სპეციალური. ამ შრატით გასვლიდან ორი კვირის შემდეგ დაუშვათ მერე უკვე ვაქცინაცია მიდის. მაგრამ რაც შეეხება თვითონ კვებას, აი აცრებზეც, აი კვებას დავასრულო და აცრებზეც მინდა შეგეკითხოთ. რაც შეეხება თვითონ კვებას, რა თქმა უნდა ძალიან მრავალფეროვანია საკვები. უნდა შეერჩეს ასაკის მიხედვით ლექს და მითუმეტეს რომ ეს საკვები არის ძალიან კარგად შეზავებული, აქ მთელი ინსტიტუტები მუშაობენ ამ საკვების შეზავებაზე და შემადგენლობაზე. მაგრამ კიდე ყურადღება უნდა მივაქციოთ რომელი საკვები მოწონს. მითუმეტეს თუ მრავალფეროვანია. ანუ მის გემოვნებასაც უნდა დავემორჩილოთ. საჭიროა მაგალითად მცირე ზომის ულუფები ავიღოთ. სხვადასხვა სახის და რომელსაც მოიწონებ, შემდეგ მასზე შევეჭერ ყურადღებას. ეს რაც შეეხება მზას საკვებს, მაგრამ აი შეგვიძლია თუ რა საკუთარი სადილი გავუყოთ. თქვათ წვნიანი, ან ხორცი, ძვალი. იცით რა, მე თუ მკითხავთ სანამ ეს საკვები შემოდიოდა მე მგონი ყავდეთ ხა ზაღლები აჭმევდნენ ხო ასე უფრო ძვირადღირებული სიამოვნება მაგრამ როდესაც საკუთარ ულუფას უყოფ უფრო მარტივი აი მოდით რჩევები ამ კუთხითაც მიეცეთ მაყურებელს მაკუთხით ახლა რა არის ზაღლს და გინდა კატას არ უყვართ არ შეიძლება მათთვის ძალიან ცხიმიანი საკვები ეგ დაბალანსებული არ მაინც მარილი იმ რაოდენობით რასაც ჩვენ ჭამთ მაგათი შხამია
ეს მარილი უნდა განზავდეს ნახე სანახეობა და დაუშვა. შეგვიძლია საერთოდ ამოვიღოთ მარილი კვებისაციონიდან? არა, საერთოდ ამოღება არ არის საჭირო. აი ჩვენთვის უმარილო როა ეს საკვები არის იმათვის მისაღები. მე მან წინდა ფსიქოლოგიურ ასპექტებზე გავაკეთო აქცენტი, იმიტომ რომ გასაგებია ხო წკვება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა მეგობარი ყავს, აი მინდა მიმართო ჩვენ სტუმრებს ლულუს და გიოს, აი ოთხფეხა მეგობარი რო ყავს ძაღლი ან კატა, ხო? ფსიქოლოგიურ წონასწორობის დაცვაში ან რაღაც გაჭირვების გაატარნაში ან მსგავს რაღაცებში ძალიან გეხმარებათ, ხო? ეს შენ მინდა კატას რაც შეხება, არ ვიცი ეს როგორ არის. კატას სწორედ რომ კატას უფრო მე როგორც ვიცი, კატები აბოლოსებენ, აწყნარებენ, ამშვიდებენ ადამიანს. ბევრი შემთხვევა მქონია, აი რომ ტკივა მაგალითად ან ზურგი ან თავი, ხო? კატა გრძნობს იმ ადგილს და შეიძლება იქ მიუჩდეს იმ ადგილს, რომ ეს უარყოფითი ენერგეტიკა წაიღოს. ამბობენ იმასაც, რომ კატა უარყოფით ენერგეტიკას რაც სახლში არის, იღებს თავის თავზე. ანუ რა შეიძლება თქვენ ცხოვრებაში, მას შემდეგ რაც მისი შემოვიდა. რა ვიცი, უფრო ანუ თუ რაღაც გაღიზიანებული ვარ ან ნერვები მაქვს მოშლილი რაღაცა სიტყვაზე, ხო? ლუსის რო ავიყვანთ, ეს ღრუტონს რო იწევს, მამშვიდებს ძალიან. ანუ ჩემთვის კატა არის რელაქსის ერთ-ერთი საშუალება რა, ანუ მეხმარება მოდუნებაში. უყურე როგორ არის აი გიომას სხვა და კიდევ ერთხის ალბათ რომ ეს არის მისი ძმაკაცი, მეგობარი და მე მესმის როგორც არის. შენ შეიძლება თქვა რომ ეს არის კატა არის შენი მეგობარი. იმიტომ რომ კატა ხო ისე გამიგია რომ პირიქით, ნუ როცა უნდა მაშინ მოგაფერებინებს. შეიძლება გაიხსენო. ასეა, რეალურად ასეა. კი, კი, ესე. თუ არ არის. თუ არ არის განწყობაზე შეიძლება არ მოგეკაროს და დაიმალოს. ხო, აბა, თუ არ უნდა მოფერება, გაიქცევ და დაიმალება, მაგრამ მე მოვა და დაიწყოს. ხო, როცა თვითონ უნდა მაშინ არის, ხო ხვდებია რა, განწყობა. ქალი და კაცი ესეა რა, ზაღლი და კატა რა. რა სიტყვია? იო, შენ შემთხვევაში როგორ არის? 100% თან სიგიჟია რა, რომ უყურებ ხან ხან და ხვდები რომ აი ეს ხო იცის რაც ხდება ვაზეა. ხო, აი ვაფშე ყველაფრის ფაზზე ხო არის და კიდე პლუს გამდენი რამისაზეა. აი და აი ყველაფერი ეს ეს უბრალოდ ლაპარაკი არ შეუძლია. ეს ვისკენ იცის და რაღაცა ინფორმაციების მატარებელია და არ ვიცი მოკლედ შენზე გაცილებით რაღაცა მომარტლებებით ადამიანს. კინოში ხო ყავს გადაღებული? რო რა ეპიზოდში ყავს? აა თუმ ცხოვრობს ამსტერდამში თავის გოგოსთან ერთად, თავის კი რა თავი გმირის გოგოსთან ერთად. გოგოსთან ერთად და ითამაშა, ხო? ამოცანა. ზადაჩა დაუსვი და იმინა ითამაშა, ხო? და რა აი ხა გასაკეთებელი თუა შეიძლება ცოტა იქ უცხოს, მაგრამ მერე უეჭველი შეასწავლეს. კი, ბაბატიეთ, მაგრამ ეთერი და რო გავალთ, მე ისე უბრებს ალბათ ამ თემის შესახებ, რადგან ჩვენ მაინც რჩევების რუბრიკა გვაქვს. ბატონ კაკოს მინდა ვკითხო, რა საკიდან უნდა გავწოთნათ ძაღლი? და არის თუ არა გიოი შენი ძაღლი მოგვიანებით თქვა ჩვენი გაწურთნელი, აი თქვა სალამი თუ იცის თაც თუ ჩამოგვარტმევს. მე მგონი არ იქნება ისეული საქციელი, რომ ეგეთი რაღაცები მოთხო კაც. რა საკიდან უნდა დავიწყოთ გაწურთნა საკუთარი ძაღლის? საკუთარი ძაღლის გაწურთნა უნდა დავიწყოთ პირველივე დღეებიდან. რასაკისაც გინდა იყოს, მაგრამ საერთოდ 2-3 თვიდან უკვე შეიძლება ძაღლის გაწურთნა. ჩვენ შეგვიძლია ინდივიდუალურად თუ სპეციალისტი ამ დროს საჭირო? რა თქმა უნდა, სპეციალისტი ამას საუკეთესოდ აკეთებს გარწმენას. მაგრამ თუ პატარას ჩავიხედებით ლიტერატურაში, იქ ინტერნეტში მოუძებნით რაღაც მეთოდიკებს, ჩვენ შეგვიძლია გაწურთნათ. თავარია გვინდოდეს, კონდეს სურვილი და ყველაფერი გამოვა. ყველა საერთოდ ცხოველი და განსაკუთრებით ძაღლი ძალიან ემსგავსება ხასიათით პატრონს. აი პატრონი როგორიც როგორი ხასიათით გარეგნულადაც ძალიან ბევრი შემიჩნევია რომ ძაღლი და პატრონი კონანენტონია. ცხოველი და თქმა უნდა. ასეა, შორი და როგორ ჩანს. და ძალიან ხშირად გზნობს ხოლმე აი პატრონს რა უნდა თვითონ. სურ რომ არ გაწურთნათ ძაღლი, აი იმისთვის, რისთვისაც მოიყვანეთ სახლში, ის თავის ფუნქციას შეასრულებს. მაგრამ იქ რაღაცა კორექტირება, რა თქმა უნდა, საჭიროა. და ისე ჯობია, რა თქმა უნდა, რომ სპეციალისტმა მიხედოს და იმან მოგცეთ რჩევა და რიგება ამ შეს კინოლოგების საქმეა. რა თქმა უნდა. მე მგონი ჩვენ საკმარისი რჩევები მივეცით ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენ ოთხფეხა მეგობრებს სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, მოგვიანებით უკვე ნატა დაგიბრუნდება ძალიან საინტერესო თემით და საინტერესო სტუმრებით. დროებით. მადლობთ.
მოგესალმებით, ბრუნდებით ცხელი შუადღეში. ბრუნდებით და ამჯერად თემით პროფილის ფოტო, სოციალური ქსელი და ასე შემდეგ. სანდრო ასეთიანია ჩვენი სტუმარი, ჯიპას პროფესორი და კრის წიღებშიძე მოდელი, რომელიც მოუწევთ სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ. Sandra, როგორც ვიცი, ციგნიც გაქვთ. Ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც ბევრი კვლევა გაკეთებული. ციგს ყია სოციალური მედია სკოლაში, ეს პროექტის ფარგლებში დაიქვეშდა და მთელი საქართველოს მასშტაბით ამ პროექტის ფარგლებში დავდიოდით და ბავშვებს, უფროს კლასელებს უხსნიდით, რომ Facebook-ი მარტო გართობა არ არის, რეალური თანამოაზრების მოკრება, პრობლემის ირგვლივ ხალხის გაერთიანება, ეს ყველაფერი შეიძლება Facebook-ის საშუალებით და ციგშიც არის მაგალითები მოყვანილი და როგორ მუშაობს ეს ყველაფერი. მოდით ფოტოებზე ვისაუბროთ ჯერ. კრისტი არის ძალიან აქტიური Facebook-ელი და ყველაზე აქტიურად რასაც აკეთებ, როგორც ვიცი, არის ფოტოები და ერთადერთი რამ რასაც ვაკეთებ Facebook-ზე, ეს არის ფოტოსადება. ანუ შეიძლება კრისტის პროფილი, აი შეიძლება პარალელურად გაუშვათ და მე დავკლიკავ და ეს არის მაგალითად მისი პროფაილ ფოტო, შეგვიძლია გაუშვათ ეთერში. აი ეს არის, ეს არის. ეს არ არის პროფილი. არა, ეს არ არის პროფილი, მე მაქვს დაშვებული და შეგვიძლია ლეპტოპიდან გავუშვათ. ეს არის უბრალოდ კრისტის ფოტოები, რომლებიც გუშინ ამოვარჩიეთ ჩვენ. ეს არის ჩვენ ხედავ პროფილის ფოტოები. კრისტი, რამდენად ხშირად ვცვლი პროფილის ფოტოს? ფოტო შორის ძალიან დიდი ხანია მიიღენი აი ეს ფოტოები, ანუ ეხა რაც არის. რაღაც რის მიხედვით ვცვლი ხა? არა, რაღაც აი ეს მომწონს, ეს რაღაც შემხასიათს გავს და შავთეთრია და ზოგიერთ ფერად, აი მაგალითად ეს ძალიან კარგი ფოტო. საერთოდ ადამიანები იმ ფოტოებს აყენებენ პროფილზე, რომლებსაც გვანან. სავარაუდოდ აყენებენ იმას, როგორი უნდა რომ ჩანდეს რა, იმიტომ აი ინტერნეტი იმ საშუალებას იძლევა, რომ არა იყოს ისეთი როგორც ხარ, არამედ იყოს ისეთი როგორც გინდა რომ იყოს. აი საინტერესოა ესეც, თქვათ ინტერნეტში და სოციალურ ქსელში უფრო შეგვიძლია გამოვამჟღავნოთ საკუთარი თავი. აი მე მაგალითად ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც არაფრით თითქოს ყურადღებას არ იქცევენ, თუმცა დაუმეგობრდები Facebook-ში და აღმოაჩენო ფანტასტიკური იუმორი აქვს, კარგ სტატუსებს. ამ პირიქით რომ ძალიან დიდი ხანი გონია, რომ ვიცნობ ადამიანს და მე Facebook-ით გამიცნია, რომ თურმე რაღაცა ისეთი ყოფილა, ანუ სულ ფაქტები ყოფილა. ან აი ვისაც შესაძლებული შესაძლებლობების პირთათვის უნიკალური შანსია იმისა, რომ არ იყოს ჩაკეტილი თავის ოთახში, ხო? ანუ ვიღაცას საუბროს, რაღაცა გამოაქვეყნოს თავისი აზრი გამოთქვას. აი ამ ადამიანებისთვის არის ძალიან დიდი დახმარება. თუმცა ძალიან აქტიურად ვართ და ისე ჩათრეული ვყავართ ყველა, მიჯაჭულები ვართ და როცა Facebook-ის გავლენაზე ვსაუბრობთ, ძირითადად აი ამ მიჯაჭულობის დოზას განსაზღვრავთ ხოლმე. ხო, აი არსებობს ეს ფსიქოტიპი ახალი კიდე ინტერნეტ ტროლებს ეძახიან ადამიანები, რომელიც აგრესიას აი ინტერნეტში ხარჯავენ. ხო, ან ჩაკეტილი ტიპები რომლებიც ხო ინტერნეტ ტროლებს აი თქვათ რაღაცა გინების შემსრულებს შეურცხყოფის შემსრულებს კომენტარებს ტოვებენ და აი ეს ფსიქოტიპიც გამოიყვანეს რა, ეს არის ადამიანი რომელიც ჩაკეტილია, რომელიც რეალურ ცხოვრებაში არ შეუძლია ამ თავის ეს გამოხატვა და და ცხოვრებაში ეს არ გადადის და არანაირი ფორმით არ ჩანს. Ну, რა ვიცი, ხა ესეთ კომენტარებს მინახე Facebook-ში, რომ კიდევ кайრო ინტერნეტზე, რომ ჩვენ აგრესიას აქ ხარჯავთ, ხო? რაღაცნაირად შეიძლება ითქვას, რომ და ფოტოთი გარკვეულწილად შეიძლება საკუთარი პროტესტი გამოხატო. ხო, რა თქმა უნდა, ხა იქ ყველაფერი, ანუ რეალურად შეიძლება ესე ვთქვა, რომ Facebook-მა შეიძლება ჩვენზე უფრო მეტი იცის, ვიდრე ჩვენ. იმიტომ რომ დაშვებს და სო ფსიქოლოგია, თქვა ადამიანის პროფილი, მის მე შემიძლია უკაცრავად ვიმკითხავ ასე თქვა, ანუ გამოვიცნო ტიპი, რომ პროფილზე რომ შევიდე. მისი ფოტოებით, მისი მეგობრებით, მისი რაღაცა სტატუსებით შემიძლია რაღაცა პორტრეტი დავხატო და არ ვწდები სხვათა შორის. აი მეც ჩალოშ თქო რომ გამიხსნას ის ფოტო. მე როცა მაგალითად ძალიან დიდი პროტესტი მქონდა, ციხის კადრები რომ გავიდა გახსოთ ალბათ ყოველას. შავი კვადრატი მე ყოველას. შავი კვადრატი ყოველას მქონდა, თუმცა შავ კვადრატამდე აი ჩალოს თუ აქვს საშუალება მგვა ჩვენოს ეს ფოტო. მაშინ პროდიუსერებს თქო ანუ აი ამ ფორმით რაღაცნაირად გამოვხატავთ საკუთარ პროტესტს, განსხვავებულ დამოკიდებულებას. თორე დაგვიჭერენ. რატო და დაგვიჭერს, აი მე სარგებელი ხალხს. ხო, მე ვეცადე აი ამ ფორმით გამომეხატა ჩემი პროტესტი და განსაკუთრებით აქ ტიური იყო Facebook-ი ამ წინა საარჩევნო პერიოდში თუ გახსოვთ. კი, შეიძლება რაღაც, მაგრამ ეს განწყობა გადავიდა მე რეალურ ცხოვრებაში. კი, მაგრამ ეგვიპტის
როგორც ანალიზებენ ამოხდა ეგვიპტეში, ხო იქ ამბობენ, რომ აი ეს ეგვიპტის რევოლუცია ყველა დანარჩენი რევოლუციისგან მსოფლიოს ისტორიაში. იმით განსხვავდებოდა, რომ არ ყავდა გამოკვეთილი ლიდერი ან ლიდერთა ჯგუფი. ანუ თუ კი ადრე ადამიანები ერთიანდებოდნენ ვიღაცის ირგვლივ და აი მართალი თქვა და მოდი ესე გავაკეთოთ. აი ეგვიპტეში ხო ეს იყო სპონტანური, ანუ ერთმა დაწერა, მეორემ რაღაც კომენტარი მიამატებდა და აღარ იყო ვიღაცა ერთი ვის ირგვლივაც გაერთიანდა. ხო აი Facebook-ი იძლევა თუნდაც ამის საშუალებას. ხო არის პრობლემა. კი ბატონო, მე ის მომიდა რომ მე მაგალითად მაქვს ორი ერთი ფანპეიჯი მაგ და ერთი ჩემი. დაახლოებით 20000 ფოლოვერი მოყავს აქაც და იქაც და მე ვთვლი რომ საკმაოდ კარგად დავარ წარმოდგენილი Facebook-ში. რატო არის ეს საინტერესო ჩემთვის? ჩემი აზრით ასეთი მედიები, კონკრეტულად Facebook-ი არის ძალიან ინტერაქტიული პირველი და მომავალზე ორიენტირებული. ანუ ის მედია, ტელევიზია მაგალითად აღარ არის, აღარ იქნება მალე მოდაში დროის სიმცირის გამო და იქნება რაღაც ესეთი პროფილები, სადაც ყველა საინტერესო სტატია, ვიდეო, გამონათქვამი, ფილმის ნაწყვეტი იქნება თამოყრილი ერთად და შენ უბრალოდ აღარ მოგიწევს ყურება ტელევიზიისთვის ან სხვა რაღაც გაზეთების კითხვა მაგალითად და რამოდენიმე პროფილი ჩემს ინტერესს დაეკმაყოფილებს. ეხლაც არის პროფილები, სადაც გამურმებით შევდივარ, რომ გავიგო სხვა ადამიანების მოსაზრება, თუ ერთი ადამიანი კონკრეტულ ჯგუფის მოსაზრებას გამოხატავს, იმის პროფილს უყურებ. მომავალი, მე მგონი ასეთი ეს მედიად გარდაიქმნება. მე მგონი მალე მოვად, როცა ფულს გააკეთებ უკვე შენი პროფილის შექმნით და ბიზნესადაც ჩამოყალიბდება, რა? და სხვათაშორის ბავშვები იყენებენ ძალიან აქტიურად Facebook-ს, ძალიან ბევრი ინფორმაციას იღებენ აქედან. აი რაც თქვა, ეს ტერმინიც არის ტრენდსეტერი, ანუ ადამიანი, რომელიც ტრენდს წევს. ვის პროფესორ ჩედიან, ვის ყურადღებასაც ითვალისწინებენ. აი ესეთი კვლევაც იყო, რომ მაგალითად ჭიანჭველებში, საშუალოდ ჭიანჭველას აქვს 20 ჭიანჭველასთან კონტაქტი და არიან ვიღაცები, ვისაც 60-ზე და მეტთან, ანუ თითქოს ხიდი არის ინფორმაციული, ხო? შესაბამისად Facebook-ში იქნება რაღაც პროფილები, რომელიც იქნება ინფორმაციული ხიდები, სადაც თავს მოიყრის ეს ინფორმაცია და სადაც მოხდება ამ ინფორმაციის გაცვლა, ხო? იმიტომ ძალიან ბევრი ტერმინი შემოიღო რა Facebook-მა და ეს გამოვიდა რეალურ ცხოვრებაში, დაშეარება რაღაცა და ლაიქება, ისე ხმარობთ ამ სიტყვებს, თვითონ გარდული იყოს. და კიდევ ძალიან გადავიდა უფრო ანუ ჩვენს ყოფაში, ხო ეს სიტყვები? რაღაც როგორც ახლა რაღაც თქვათ, სიტყვა ბესელერი, ხო საერთაშორისო სიტყვა და ვფიქრობ, რომ ესეც რაღაცა დაიმკვიდრა. მალე დამკვიდრდა ეს სიტყვები, რა არის ამის მიზეზი? რომ მას ვიყენებთ, იმიტომ რომ გჭირდება სიტყვები, რომლებიც არის საჭირო და ანალოგი არ აქვს. ხო ეს ენაც ხარიარება, ხო თქვა და შეერება და უფრო რა შეიძლება. ბევრი იყო რო გადავხადოთ ქართულ ენას, ხო, ბევრი ბევრი სიტყვა სხვა ენიდან ვისესხებ და ძალიან ბევრი სიტყვა და ძალიან ცოტა სიტყვა რჩება მართლა ქართული. ხა ეს საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს, თუმცა უძველეს დროიდან ასეა. მაგრამ აი ზირთად ამ სიტყვების ნაწილი არის ინგლისური, როგორც ადრე იყო ლათინური ენა, რომელიც იყო ცოდნის და ირანული სათაშორის და თურქული. ხო, ეხა მაინდანაც ინგლისური ეს ტერმინები ზირთად არის ინგლისური და ამ ტერმინის უკან ყოველს არის. კრისტის მინდა ვკითხო, როცა შენ ახალ ფოტოს აშეარებ, ხო? და დებ რაღაცა. ეს ალბათ ცალსმენი. გასაგებია და ეს შენი პროფესიის ნაწილია. და ძალიან ხშირად ისმენია. მე ნუ აი უკვე ახარ შეგვიძლია, ნუ ვისაც არ მოწონს და დახუროს. ნუ დაგილო, ნუ დამილაიკე და ნუ უყურებ. ეს ჩემი პროფესია. ელოდები თუ არა, განსაკუთრებულად ზოგიერთი ფოტოს ლაიქს, ანუ რამდენიც მოეწონა რამს, ანუ ამას ანიჭებ მნიშვნელობას? აა, დიდად არა. ნუ ვიცი რომ იქნება. ხო, მაგრამ აი განსაკუთრებულად რომ მოსწონთ იმ ფოტოს, უფრო ხوارიყერე ფერე პროფილის ფოტოთ ხდები? აი პროფილის ფოტო სექტემბერში დავაყენე, იმის მერე აღარ გამომიცვლია. აი სელფშოთებსაც მინდა გკითხოთ, ესეც ახალი, ან ჩვენთვის ახალი ტერმინია და ნიშნავს ავტო ფოტოპორტრეტს, ასე ვთქვით, ხო? იღებ ასეთებს. კი, ესე მაგრამ კი, რა თქმა უნდა, ვიღებ iPhone-ი მაქვს. ტუჩებ გამომზეკილი ფოტო თუ არ არის? უჩი ის. ეს შეუძლებელია ხო? ეს ეს ძალიან სასაცილოა, რომ იღებენ და. რა რა ეს ქართული ფენომენია თუ სხვაგან აღარ არის? სოფლიო, იმიტომ რომ აი Facebook-ს ყავს ხო მილიარდზე მეტი მომხმარებელი. და პლანეტაზე ცხოვრობს რაღაც 7 მილიარდი ადამიანი, ან ყოველ მე-7 ადამიანს აქვს Facebook-ი და დაახლოებით ერთ და იგივეს აკეთებ. მე ვფიქრობ, რომ ქართული Facebook-ი კიდე სხვანაირი Facebook-ია, იმიტომ რომ ყავს კიდე მეგობრები სხვადასხვა ქვეყნებიდან, იქ ესეთი აქტიურობა არ არის. აი ჩვენთან როგორი ფოტოები დადება უფრო მოდური?
Nu, ești sacoșa ta, ești gădăgăba sarkeșca. Ești gădăgăb, ro, arșe izolă, mi-e zălian hșirat, ucuteba statusi, rari ești ucem gamob zekilean, rari ești saciulis date, bă, raga ceps hoț eren. Saciulis zălian hșirat de bă, în scoate așa. Mi-e ce mi-e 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 nu știu, mă da, nu, da, e ceva ca să cam, e ceva ca să ne rohtebi, da, mereu ți trebuie să ne zelim, să se ține statul să fie mare, socero, fie ca să-mi se amarte drotelen. Tu ghida, de chida, ima da mea simbol și mi-ți are ragaț, ho, nu, ai armoc, tu ai ragaț să misi, ai ragaț să misi, am pe zoga de ragaț să stai, rom, ima ragaț să ce e, ima dreți ca e cu sus. Este un carcolat, curat trebuie să deficit homararis. Ara, cora doar bine depistează. Ara, eu subrat, anu, acum de ce în arcul nașterii de băi mișcare, adamele omul cine gândeam șorșar, iese timp ce îi drog aușiri conoda, măstan, ho, anu, ai tăcut telefonii, tici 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 drog copilăr. Obrat Facebook, s-a măcut nașterii de băi, o imi adamele internet scrie, omul s-a scrisirat verhute bine. Anșe lui băi aritzi nu pe magram măcut son scora, ho, ho, măstan, conde, spui drog aușiri. Facebook iar mai întâi drogis mijamel, iese tot o devin măstan. Mai întâi să se pira dat Cristi drogis ramona cu etrut, mops măstan. S-a autorul pe pistațul și tu nu-i ca să le mi-e pare pe hlăba cu zgâțul. Cristi, prezentație jurnalistă, eu cu era ca să vițre pe amis cât pe iar să aștept. Ce chine am zămit, dacă e hoagă, e ham de ucure. Ce chine, e ce mișuili ma ce chine. Ne ucure, e ca și în șen gwerd, dar uri s-a așit copil, s-ar genețuale. Mere i cavi, o să am și șardenze. E ce mișuili, da, suve ce. Natalia. Natalia. S-a interesat. Magă, ce chine bistuis ar să programă. Forscuieri, rumbel și zvar ძალიან აქტიურად ჩართული. Ანუ შემეშუმა იცი შენი პაროლი? არა, შემეშუმა. იცი საერთოდ ვინ არის? არა, რა თქმა უნდა, არავინ არ იცის. ეს აუცილებელი პირობაა, რომ პაროლი არავინ იცოდეს. არავინ არ იცის და თვეში ერთხელ ვცვლი, იმიტომ რომ ესეთი დასხვევა არისო, ანუ ისე მითხრეს, გავიკრო. ანუ ამის გარდა შეიძლება შენ ტელეფონის ნომერს მიამაგრო, რომ თუ რაღაცა მოხდა, უცებ იდენტიფიკატორი იყოს შენი ტელეფონის ნომერი, ცოტა ხნის წინ გამოგვიგზავნა Facebook-მა წერილები, რომ მიაბით თქვენ ტელეფონის ნომერს. Tu ești eva, vei rata să-și evidezi, rata să-și evidezi, mai ales, ahat, ghe. Riski aris realura, dimisiro, rata să-i informația, odcat, ce nu gurdi din gava, an ce nu inboxi. Ce nu gurdi din gava, Facebook site-ul tău, ți-i seari, ați scobit, ero, verda, gheta, nu, cu ala ze, minimum, ce nu mai gobrebi, am asta, nahaven. Saptre ari misaro, vira ce șem văzure, da, cu atât și șem. Mă gândeam, sunt dragă, stai, marta, dar le șem, tu covit, ai să nu mai gonoro ce mi-i hot, ce afte, da. Avic, e trebuie, e tia damianis, e anumim, era ce am zis, e rozan, sunt eu la cebi, dai. E mi se merge atunci când e damian, ta nara ne-a ridicat. Arare, ce mi e copris Facebook, e rocartuli, mi-e mecanic urat, ho, da, e zic o gasul, mi-e gonar, ce mi-e, da, e roșeve. Ba, robot, e mi-e uhtiro, ce ni e, da, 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 Agar gamorte da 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 am de înțeles, evident, sunt de mecanic, dar care e gogo. Șuri, șuri, Cristi. Ei, mi-e uite, roșuri. Scoate, eu sunt zogo, jahși, aris, tocrul, iert, gulebis, nișani, roța, iți ian, iert, manus, iți paroli. Aris, ba, mea, este statistica, stau, echit, fero, hșira, tu cu e, am cașuri, procese, pse, sam hili, Facebook, idan, aris, hobby, motaneli. Ro, ai tăcut, are marto, da, mi-e gubrebas, ehm. Ești tăcut, oși, albat, naclebat. Are naclebat, e upro, uțhoeci, s-a dat,
არის ეს პროცესები ხო რა და ბავშვების გაკონტროლების ერთ-ერთი საშუალება გახდა შვილები ხო ნუ აი ესეთი უმეგობრდებიან საკუთარ შვილებს BBC-ზე იყო ესეთი სტატია რომ ხშირად მშობლები პოულობენ თავის შვილის ასაკის ვიღაცის ფოტოს რეგისტრირდებიან Facebook-ზე და მე ერთიანდებიან იმ ჯგუფებში ანუ მეგობრდებიან თავის შვილებს რომ ხო რომ გაიგოს ნახე რა რას ფიქრობს სტატუსებს და სულ ესე იგი მე რაღაცას რო დაუძე რომ ნატალია წაშალე რეებს წერდა მე რიჩხუბობს მე ჩხუბობ თამირეკავს და შემოვარდება ოთახში ნუ მეუბნები ეგეთ რაღაცებს ნუ მეკანო ძალიან ის მეტი ჩრუ ნუ ზოგჯერ ძალიან ნამეტანი მოს ჩვენ შეგვიძლია ნახოთ საოცარი გოგოა ნატალია ეთერში ყავდა და ესე მისი პროფილია უწერია მარიანა ზედგინიძე ნატალია ხიშტე მარიანა ვისი მეგობარია და რატო უწერი არ ვიცი დღემდე ვერ და სტატუსად დაიწერა არა არა სახელი აი შეგიძლიათ ნახოთ პირდაპირ აი წერია ნატალია ხიშტე ფშილებში ნატალია მეგონი მოგოსაც ნატალია უწერი რაღაც თავიანთი რაღაც ის თაში მეგობრობის დამტკიცების ერთგვარი ფორმა ალბათ აი ბავშვები ჯგუფებს ქმნიან ხოლმე დახურულ ჯგუფებს და მაგალითად ერთმანეთში ცვლიან საშინაო დავალებებს ნუ ჩვენ დროს თუ გადაწერა იყო ახლა შეგიძლიათ ციფრული ფოტოაპარატით ან ტელეფონით გადაუღო და უწერ დააშიან დავხაროთ ხო დაგვიჭი დაავფაროთ სანამ დაგვიჭირეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ. ვისაუბრეთ Facebook-ზე, სოციალურ ქსელზე. დიდი მადლობა მოგზაებისთვის. კიდევ ერთხელ მე კიდევ ამშვიდობები მაყურებელს. როგორ არის? სულ სხვა ფენები და სულ სხვა სტუმრები დაგიბრუნდებით ხვალე. ზუსტად პირველზე. ნახვამდის.